დილა მშვიდობისა 29 მარტია დილის 7 საათი და 56 წუთი გარეთ 4 გრადუსია ტემპერატურა დედაქალაქში და საქმიან პარასკევ დილას ვიწყებთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებით პირველი იანვრიდან ამოქმედებული შეზღუდული დაკრედიტების სისტემა თუ რომელიმე სექტორს ისე შეეხება, რომ სწრაფი განვითარებისათვის ბარიერი აღმოჩნდება, მაშინ გადაწყვეტილება ადეკვატური იქნება. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური კომპანიებს აფრთხილებს, რომ 1 აპრილის საგადასახადო დეკლარაციების წარდგენის სავადო თარიღია. სახელმწიფო აუდიტის სამსახური IT აუდიტის ფუნქციას აძლიერებს. სამსახური ამ მიზნის მისაღწევად საერთაშორისო აუდიტორულ კომპანია Deloitte-თან ერთად ახალ პროექტს იწყებს. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დასაქმების კუთხით ბოლო წლის განმავლობაში მაჩვენებელი გაუარესებულია. საქართველოს სახალხო დამცველმა ნილომჯარიამ ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის ხდომაზე განაცხადა, რომ სახელმწიფო პროგრამებით უფრო ნაკლები ადამიანი დასაქმდა, ვიდრე ეს წინა წლებში იყო. ჯანდაცვის სამინისტროში ტუბერკულოზის მკურნალობის საჭიროებას აბარსთუმანში ვეღარ ხედავენ და ამბობენ, რომ ამ დაავადებას არა ჰაერით, არამედ მედიკამენტურად მკურნალობა სჭირდება, ამიტომ აბასთუმანის ახალ სარეაბილიტაციო ცენტრში მხოლოდ განკურნებული ადამიანები მოხვდებიან. 2019 წელს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მარკეტინგულ საკითხებზე 19 მილიონ ლარს დახარჯავს. ეგრეთ წოდებული ყვითელი სამარშრუტო ტაქსები კი სავარაუდოდ ცენტრალურ ქუჩებზე აღარ იმოძრავებენ და მხოლოდ შიდა საუბნო ტერიტორიებზე გადასაადგილებლად გამოიყენებიან. მენეჯერთა ასოციაციის თავმჯდომარე ეროვნული ბანკის პრეზიდენტის გადადგომას ითხოვს. თავად ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კომაგონეტაძე მზად არის მისი მისამართით არსებულ კითხვებს პარლამენტის პლენარულ სხდომაზე უპასუხოს. გონეტაძე მზადყოფნას გამოთქვამს აპრილში საკანონმდებლო ორგანოსათვის ხელსაყრელ დროს მივიდეს და დეპუტატების წინაშე სესიაზე წარსდგეს. სვის კაპიტალმა პირველი 10 მილიონი ლარის ღირებულების კორპორატიული ობლიგაციების ემისია განახორციელა. გიორგი არველაძე TBC კაპიტალში კვლევების და საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელად დაინიშნა და როგორც BMG-ს TBC ბანკში განუცხადეს, არველაძე კორპორატიულ და საინვესტიციო საბანკო ბიზნესში პროდუქტების და ბიზნესის განვითარებას გაუძღვება. ავიაკომპანია Georgian Airways-ის გენერალური დირექტორის პოსტი რომან ბოკერიამ დაიკავა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი უკვე მე-6-ით აღმოსავლეთ ევროპის საუკეთესო აეროპორტებს შორის მოხვდა. მოკლედ ასე, ლონდონში გამართულ Skytrax World Airport Awards 2019-ზე თბილისის საერთაშორისო აეროპორტი აღმოსავლეთ ევროპის ერთ-ერთ საუკეთესო აეროპორტად ზედიზედ უკვე მე-6-ად არის დასახელებული. მგზავრთა გამოკითხვის შედეგად ბუდაპეშტის, ტალინის, კიევის, ბორისპოლის, ბუქარესტის, ბელგრადის, თბილისის, რიგის, ბრატისლავას, ზაგრებისა და სოფიას საერთაშორისო აეროპორტები სწორედ წლევანდელ წელს 2019 წლის აღმოსავლეთ ევროპის 10 საუკეთესო აეროპორტს შორის დასახელდნენ. World Airport Awards მსოფლიოს 106 სხვადასხვა ეროვნების 13 მილიონზე მეტი მგზავრის მიერ 550 აეროპორტის შეფასებას ეფუძნება. გამოკითხვის ფარგლებში მგზავრები აეროპორტის სერვისს აფასებენ. ამ შეფასებებში ლიდერობა წელს სინგაპურის აეროპორტმა არავის დაუთმო. საუკეთესო აეროპორტების რეიტინგში სწორედ სინგაპურია ლიდერი, რომელიც Skytrax-მა გამოაქვეყნა და ამ რეიტინგში მეორე პოზიციაზე ტოკიოს აეროპორტი მოხვდა, Tokyo International Airport Handa, მესამე ადგილზე სამხრეთ კორეის Incheon International აეროპორტია და ყატარში დოჰას აეროპორტი, ანუ Hamad International აეროპორტი მეოთხე პოზიციას იკავებს. მეხუთე ადგილზე ჰონკონგის აეროპორტია, Hong Kong International აეროპორტი და მე-6-ზე იაპონიაში ნაგოიას საერთაშორისო აეროპორტი. მას მიუნხენის აეროპორტი მოყვება, შემდეგ ადგილზე უკვე ლონდონის Heathrow-ის აეროპორტია, მე-9 და მე-10 პოზიციებს კი ტოკიოსა და ციურიხის აეროპორტები იკავებენ. Skytrax-ი გავლენიანი ბრიტანული საკონსულტაციო კომპანია, რომელიც ჯამში 1999 წლიდან ჯერ კიდევ მსოფლიოს აეროპორტებსა და ავიაკომპანიებში მომსახურების ხარისხს იკვლევს და აფასებს. მას ასე, დილა მშვიდობისა და პარასკევის საქმიანი დღის დასაწყისში მინდა რომელიმე ამ აეროპორტებისაკენ მიმავალი ბილეთი გისურვოთ კარგ დასვენებასთან ერთად, თუმცა იქამდე საქმე და პასუხისმგებლობებია მისახედი, თუნდაც ახლა ჩამოსათვლილ სიაში თქვენ თავს ვერ პოულობდეთ. მაშინ კიდევ უფრო მეტი სამუშაო გქონიათ წინ.
მოკლედ Forbes ჯორჯიამ და ნინო კვიტრაძემ ცნობილი გამონათქვამის იპოვეს დილით Forbes-ის მილიარდერთა სიაში თავი, შედარებით მსუბუქი და მაინც ქართული ვერსია შექმნეს. მოკლედ თუ 10 ყველაზე მაღალანაზღაურებადი თანამდებობის პირის ჩამონათვალში არ ხართ და წლიური ხელფასიდან, რომელიც ჯამში 1,700,000 ლარს აღწევს, თქვენი წილი ნულია, მაშინ მოემზადეთ და თუ ამ სიაში ხართ, კიდევ უფრო საინტერესო უნდა იყოს თქვენთვის საქმიანად დღის დაწყება და მომდევნო 3 საათის TV Pirvelis ყურებაში გატარება. მოკლედ იმის გათვალისწინებით, რომ სახელმწიფო სტრუქტურებში დასაქმებულთა ანაზღაურება მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის სფეროა, შრომის ანაზღაურება საბიუჯეტო ორგანიზაციებში უმეტეს შემთხვევაში თან პრემია და დანამატი ერთვის. 2018 წლის 9 თვეში საბიუჯეტო ორგანიზაციებმა შრომის ანაზღაურებაზე ჯამში მილიარდი ლარი დახარჯეს, საიდანაც თანამდებობრივი სარგოს ხარჯი იყო 717,300,000 ლარი. აუდიტის სამსახურის ბიუჯეტის მონიტორინგის თანახმად პრემიის ხარჯი მთლიან შრომის ანაზღაურებაში 1% იყო, დანამატის 14% და შესაბამისად 151,700,000 ლარი შეადგინა. საზოგადოების ინტერესის ქვეშ არის ახლად შექმნილი საპენსიო სააგენტოს თანამშრომლების შრომის ანაზღაურებაც. კერძოდ, სააგენტო საბჭოს წევრების თანამდებობრივი სარგო წელიწადში $60,000-მდე უნდა იყოს, თუმცა ეს ალბათ ზედაზღვარია. როგორც აღმოჩნდა, ეს არ იქნება ყველაზე მაღალი ანაზღაურება საბიუჯეტო ორგანიზაციებს შორის, რადგან რამდენიმე უწყების მაღალჩინოსანი დღეს საქართველოში უკვე იღებს ხელფასის სახით წელიწადში $60,000-ზე მეტს. საჯარო უწყებებში ყველაზე მაღალი თანამდებობრივი სარგო მარეგულირებელი უწყებების და სახელმწიფო კომპანიების წარმომადგენლებს აქვთ. თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ მსგავსი უწყებები დამოუკიდებლად ფუნქციონირებენ, მათი უმეტესობაც მოგებასაც თავად გამოიმუშავებს და მათი პოლიტიკისაგან განცალკევება განსაკუთრებულ მნიშვნელობას ატარებს. 10 ყველაზე მაღალანაზღაურებადი თანამდებობის პირის თანამდებობრივი სარგო წელიწადში ჯამში, როგორც გითხარით, 1,7 მილიონი ლარია. 2017-2018 წლებში გაცემული თანამდებობრივი სარგოს მიხედვით კი ის პოზიციები უნდა შევატაროთ ახლა ერთმანეთს, სადაც მთავრობის მიერ დაქირავებული მენეჯერები ყველაზე მეტს გამოიმუშავებენ. საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორი წლიურად იღებს 294,000 ლარს, თვეში ეს 24,500 ლარი გამოდის. ამ პოზიციას დავით საგანელიძე იკავებს და ამ თანამდებობაზე მუშაობით მხოლოდ 3 წელში მან ხელფასის სახით 714,000 ლარის ანაზღაურება მიიღო. 2016 წლის ქონებრივ დეკლარაციაში საგანელიძეს საკუთარი ანაზღაურება მითითებული არ აქვს, თუმცა ცნობილია, რომ ამ პერიოდში მან ხელფასის სახით 404,250 ლარი მიიღო, გამოდის, რომ 4 წელსა და 3 თვეში მისი ანაზღაურება 1,100,000 გადასდებოდა. საქართველოს რკინიგზის დირექტორის თანამდებობრივი სარგო წლიურად არის 210,525 ლარი, თვეში 17,500 ლარი გამოდის. დღეს ამ თანამდებობას დავით ფერაძე იკავებს. კომპანია საპარტნიორო ფონდის მფლობელობაში არის და ამავე თანამდებობაზე მუშაობისას თვეში საშუალოდ 18,360 ლარის ანაზღაურებას იღებდა, სხვათა შორის დღევანდელი პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე. ანუ ბევრად მეც ვიდრე დღეს პრემიერის ხელფასია. ჯამში მან საქართველოს რკინიგზის დირექტორის პოზიციაზე მუშაობისას ხელფასის სახით 828,000 ლარზე მეტი შემოსავალი მიიღო. ნავთობისა და გაზის კორპორაციის გენერალური დირექტორის თანამდებობრივი სარგო კი წლიურად არის 175,000 ლარი, თვეში 14,500 გამოდის. გიორგი ბახტაძე იკავებს რამდენიმე თვე ამ თანამდებობას, მანამდე წლების განმავლობაში უწყებას დავით თვალაბეიშვილი ხელმძღვანელობდა, 100%-იანი წილის მფლობელი საპარტნიორო ფონდი გახლავთ ამავე კომპანიის და შესაბამისად ისიც სახელმწიფოს წარმოადგენს. ამ პერიოდიდან 2017 წლის ჩათვლით თვალაბეიშვილმა ჯამში რამდენიმე თვის განმავლობაში ის თანამდებობას იკავებდა 762,000 ლარის ანაზღაურება მიიღო. სახელმწიფო ელექტროსისტემის ხელმძღვანელის თანამდებობრივი სარგო კი წლიურად არის 341,000 ლარი და თვიურად შეადგენს 28,000 ლარს. 2007 წლიდან 2018 წლის ჩათვლით ამ თანამდებობას სულხან ზუმბურიძე იკავებდა. 2013 წლიდან 2017 წლის ჩათვლით პერიოდში კი 5 წლის განმავლობაში მან ანაზღაურების სახით 1,400,000 ლარზე მეტი მიიღო. კიდევ ერთი ამ სიაში მოხვედრილი თანამდებობა არის ელექტროენერგეტიკული სისტემის კომერციული ოპერატორის გენერალური დირექტორი და მისი თანამდებობრივი სარგო, რომელიც წლიურად 133,000 ლარს შეადგენს. თვეში 11,000 ლარის ხელფასი გამოდის და თანამდებობას იკავებს ვახტანგ ამბოკაძე. წლიურად მისი ჯამი გითხარით და 5 წელიწადში ანაზღაურების სახით მან დაახლოებით 9,5 მილიონ ლარზე მეტი მიიღო, უფრო რომ დავაზუსტოთ
645.046 ლარი. ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარის თანამდებობრივი სარგო კი წლიურად 151.500 ლარია და თვეში 12.600 ლარს უტოლდება. ამ თანამდებობაზე, ანუ მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარის თანამდებობაზე მუშაობით 2018 წელს ირინა მილორავამ 151.500 ლარის შემოსავალი მიიღო, 2016 წელში კი თანხა 165.000 ლარს გაუტოლდა. კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარის თანამდებობრივი სარგო წლიურად განისაზღვრება 241.000 ლარით, თვეში 20.000 ლარს უტოლდება. კახაბექაურმა გასულ წელს ამავე თანამდებობაზე 241.363 ლარის შემოსავალი მიიღო. 2016 წელს, მაშინ როდესაც ბექაური კომისიის წევრის თანამდებობას იკავებდა, მისი წლიური ანაზღაურება 213.988 ლარი იყო და თვეში 19.400 ლარს უტოლდებოდა. ბექაურმა კომისიაში მუშაობით 2014 წლიდან 2018 წლის ჩათვლით, ანუ 5 წელიწადში 1.100.000-ზე მეტი ანაზღაურება გამოიმუშავა. შესაბამისად, როგორც კომისიის თავმჯდომარის, ისე მისი წევრის ანაზღაურება საქართველოში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მაღალია. კიდევ ერთი თანამდებობა ამ სიაში ეს არის ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობა, რომელიც ჯამში ითვალისწინებს წლიურად 165.000 ლარის შემოსავალს. თვიურად გამოდის 13.750 ლარი. გოგონიტაძე 2018 წელს ამ ნაწილში 253.000 ლარის შემოსავალს იღებს, თვეში დაახლოებით 20.250 ლარი გამოდის და აქედან 165.000 ლარი გონიტაძემ უკვე პრეზიდენტის რანგში მიიღო, ხოლო 78.000 ლარი საბჭოს წევრის რანგში ჰქონდა ჩარიცხული. ეროვნულ ბანკში მუშაობის პერიოდში გონიტაძის ანაზღაურება ჯამში 900.000 ლარს აღემატება. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობრივი სარგო საკმაოდ მაღალია და წლიურად 117.391 ლარს უტოლდება, თვეში 11.500 ლარი არის. ბანკის ყოფილმა ვიცე-პრეზიდენტმა მურთაზ კიკორიამ სწორედ ეს ანაზღაურება მიიღო, რასაც ასევე ემატება საბჭოს წევრის ანაზღაურება 78.000 ლარის ოდენობით. ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის თანამდებობრივი სარგო არაერთხელ ყოფილა ასევე განხილვის საგანი და ამასაც გეტყვით, რომ წლიურად 159.000 ლარს უტოლდება, თვეში კი 12.500 ლარია. თანამდებობაზე თამარჟვანიას შემოსავალი, ბოლო 3 წელში მან ჯამში თითქმის 900.000 ლარი 463.000 ლარი მიიღო შრომის ანაზღაურებად. 10 თანამდებობის გარდა უნდა გავითვალისწინოთ, რომ სასამართლო პირების თანამდებობრივი სარგოებით საკმაოდ მაღალია. ასე, მაგალითად, უზენაესი სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარის ნინო გონეტაძის წლიური ანაზღაურება იყო 127.500 ლარი. საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის წლიური ანაზღაურება კი 128.500 ლარს უტოლდება. რთულია იმის თქმა ცალსახად, რომ ანაზღაურება არ შეიძლება იყოს ასეთი მაღალი, შესაბამისად ეს თანამდებობის პირები საკმაოდ მაღალი პასუხისმგებლობის თანამდებობებზე არიან და ისიც უკვე გითხარით, რომ ამ შემთხვევაში პირდაპირ ბიუჯეტიდან დაფინანსება არ ხდება და საკუთარი შემოსავლებიც ამ ორგანიზაციებს უფიქსირდება. დანარჩენს რაც შეეხება, 2019 წლის 1 აპრილიდან ნებისმიერი სისქის პლასტიკის პარკების წარმოება, იმპორტი და რეალიზაცია აიკრძალება. წარმოებლების ნაწილი რეგულაციის ამოქმედების შემდეგ ქართული წარმოების სრულად გაჩერებას და სფეროში დასაქმებულების უმუშევრობის ზრდას პროგნოზირებს. ახალი რეგულაციის ძალაში შესვლის შემდეგ ქვეყანაში მხოლოდ იმპორტირებული ბიოდეგრადირებადი პარკები უნდა შემოვიდეს, რათა თავისთავად უფრო მეტად ვიზრუნოთ გარემოზე და ეს ნიშნავს, რომ უფრო ძვირი პროდუქცია უნდა მოვიხმაროთ. მთავრობის ტექნიკური რეგლამენტის მიხედვით 2018 წლის 1 ოქტომბრიდან 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პლასტიკის პარკების წარმოება, იმპორტი და რეალიზაცია უკვე აკრძალულია და ამავე რეგლამენტის მიხედვით ორშაბათიდან ოქსოდეგრადირებადი პლასტიკის პარკების წარმოება, იმპორტი და რეალიზაცია კანონით ასევე სრულად იქნება აკრძალული. კოდექსის მიხედვით რეგულაციების წესის დარღვევა გამოიწვევს მეწარმე სუბიექტის დაჯარიმებას 500 ლარის ოდენობით შესაბამისი პროდუქციის კონფისკაციით. განმეორებით ჩადენილი ქმედება კი მეწარმე სუბიექტის დაჯარიმებას 1000 ლარის ოდენობით განსაზღვრავს და ამ შემთხვევაშიც პროდუქცია კონფისკაციას ექვემდებარება. მაგალითად, 1 ოქტომბრიდან ამოქმედებული რეგულაციის შედეგი ადგილობრივი ბიზნესისათვის მომგებიანი აღმოჩნდა. სექტორში დასაქმებულების უმეტესობა მედიასთან კომუნიკაციისას ამბობს, რომ 15 მიკრონზე ნაკლები
ანგარების სისქის პოლიეთილენის აკრძალვა საწარმოებს წაადგა, რადგან პარკის მოცულობის ზრდით წარმოება და შესაბამისად მოგება მზარდია. აი, რაც შეეხება პოლიეთილენის პარკების სრულად აკრძალვას, კომპანიები ამაზე ამბობენ, რომ ბიოდეგრადირებადი პარკების წარმოებაზე გადასვლას დრო სჭირდება, რომელიც მათ არ ქონიათ და გაჩერება მოუწევთ. ამავე სტუდიიდან წარმოებლებმა არაერთი გზავნილი გააკეთეს შესაბამისი სამსახურების მიმართ, თუმცა ფაქტია, რომ ორშაბათიდან რეგლამენტით განსაზღვრული შეზღუდვა ძალაში შედის. გამოწვევა აქ ორგვარია. ეს კანონიც მხოლოდ ფურცელზე შეიძლება იყოს მუშა მდგომარეობაში და სხვა არაერთი ბიზნესის თუ ბიზნეს რეგულაციის მსგავსად უბრალოდ დარჩეს ქაღალდზე, ან მეორე დასჭირდეს ბიზნეს დრო იმისათვის, რომ უბრალოდ გაკუტრების საფრთხის წინაშე არ დადგნენ და რეალურად ახალ გარემოს მოერგონ. მოკლედ, ბუნებაზე შემცირების მიზნით შეიძლება ვიფიქროთ, რომ ყველაფერი შესაძლებელია, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი ნამდვილად სწორედ ამ კანონის აღსრულება იქნება, თუ კი ამ ნაწილში გვინდა, რომ რეგულაციები რეალურად რაიმე შედეგის მომდანი აღმოჩნდეს. საქართველოს ჯერ მაინც ჩამორჩენის რეჟიმშია, მიუხედავად იმისა, რომ აგერ სულ რაღაც 2 დღეში ამ ნაწილში ევროპას თითქოს დავეწევით კიდეც, ევროკავშირის წევრ ქვეყნებში 2021 წლიდან ყველა სახის ერთჯერადი პლასტმასის ნივთის გამოყენება საერთოდ იკრძალება. ამაზე ჯერჯერობით ჩვენთან საუბარი არ არის. ამ ინიციატივას მხარი ევროკავშირის კანონმდებლობმა უკვე დაუჭირეს. საუბარია ერთჯერადი დანების, ჩანგლების, კოვზების, კონტეინერებისა და ნებისმიერი ფორმის ნივთის გამოყენების აკრძალვაზე. ამ ინიციატივას მხარი ევროპარლამენტში 560 დეპუტატისგან ერგო კანონმდებლებმა ასეთი რაოდენობით მხარი დაუჭირეს, 35 იყო მხოლოდ წინააღმდეგი. ახლა უკვე თავად ევროკავშირის წევრ ქვეყნებს ინდივიდუალურად მოუწევთ, რომ აერჩიონ გზები და მეთოდები, რითიც ერთჯერადი მოხმარების პლასტმასის ნივთების გამოყენებას საერთოდ შეზღუდავენ. რა უნდა იყოს მათი ალტერნატივა? ესეც თითოეული ქვეყნის დამოუკიდებლად მისაღები გადაწყვეტილება და ალბათ საქართველოშიც დადგება დრო, როცა ამ თემაზე მსჯელობას დაიწყებენ. გადაწყვეტილებამდე ჩვენსკენ გამოწვევები ზედმეტად ყოფითია, ხეები მაგალითად, რომლებსაც ძირები ხელოვნურად აქვს დამწვარი და ტერიტორია, რომელიც სამშენებლო ნარჩენებით არის დაბინძურებული. ეს არის ხუდადოვის დღის მიმდებარე ტერიტორიაზე მაცხოვრებლების მიერ ჩვენთვის მოწოდებული ინფორმაცია, რომელიც ადგილზე გადავამოწმეთ. ამ ყველაფრის გარკვევას ანუკა ჯოხაძე ცდილობდა, რა ხდება ადგილზე, რატომ ამბობენ ადგილობრივები, რომ ხეებს ძალით წვავენ და რეალურად რა უნდა სამშენებლო ნაგავს საცხოვრებელი სახლების მიმდებარე და ტყის განაპირას, მაშინ როდესაც ეს ნაგავი, როგორც თბილისის მთავრობაში აღნიშნავენ, უკვე გატანილი უნდა იყოს. მოკლედ ანუკა ჯოხაძე არკვევდა ამ ყველაფერს და ვნახოთ რა დახვდა ადგილზე. ეს ხედი ხუდადოვის ტყის უმაღლესი წერტილიდან იშლება. სხვადასხვა სახეობის ხეები, სიმწვანე და სუფთა ჰაერი. თბილისში არსებულ ხუდადოვის ტყეში ასული ადამიანებისთვის უცხო ნამდვილად არ არის. თუმცა ბოლო დროს ტყის ხშირი სტუმრები გარკვეულმა პრობლემებმა შეაწუხა. ბოლო რამდენიმე დღეა ხუდადოვის ტყის მიმდებარედ მაცხოვრებელი ადამიანები გამოთქვამენ მოსაზრებას, რომ გარკვეული უცხო პირები ხუდადოვის ტყეში არსებულ ხეებს ძირებს უწვავენ. ეს ყველაფერი კი ხეების გახმობის პროცესს კიდევ უფრო აჩქარებს. როგორც ხუდადოვის ტყის მიმდებარე ტერიტორიაზე მაცხოვრებლები ყვებიან, ამ ფაქტს რამდენიმე დღის წინ წააწყდნენ. მათი თქმით, ძირები ტყეში არსებულ 100-მდე ხეს აქვს დამწვარი. იქ მაცხოვრებლების ვარაუდით ეს ყველაფერი ხელოვნურადაა გაკეთებული და იმავე ტერიტორიაზე დაწყებულ მშენებლობებს უკავშირდება. ბოლო პერიოდში შევამჩნიეთ, რომ არის ძალიან ბევრი ხე აი ამ ადგილას დამწვარი ძირში. ჩემი ვარაუდი და ჩემი აზრით ეს ყველაფერი არის დაკავშირებული თვითონ ამ მშენებლობასთან, რაც ხდება აქ უახლოეს ადგილას რა. პირველი ეჭვი ეგ არის რა, რომ თუ არ არსებობს ხე, ამ ადგილის პრივატიზირება დღევანდელ დღეს ბევრად უფრო მარტივია. აუცილებლად უნდა ჩაანაცვლონ ახალი ხეები და ასევე უნდა მოუვარონ ამასაც რა. რომ მერე სამომავლოდ არ იყოს აქ, რომ ვიღაცამ სახლები ჩარგეს. თან თქვენ აი ხედავთ ზუსტად ჩვენ მოპირდაპირეთ არის ანზას უყურებს, ანუ საუკეთესო ხედი არის აქედან რა და შესაბამისად დაინტერესებაც იქნება ამ მიწებს. როგორც მუნიციპალურ ინსპექციაში ამბობენ, აღნიშნული საკითხი მათ არ ეხებათ.
ხოლო საქმიან დილასთან საუბრისას ხუდადოვის ტყის სიახლოვეს მცხოვრები ადამიანები სხვა პრობლემებზეც საუბრობენ. ტყეში, სადაც 100-მდე ხეს ძირი აქვს დამწვარი, მცირე სამშენებლო ნაგავსაყრელებსაც შევხვდით. თუმცა ეს პრობლემა ბევრად უფრო მასშტაბური ტყის მიმდებარედ არსებულ სხვა ტერიტორიაზე აღმოჩნდა. ეს ტერიტორიაც ხუდადოვის ტყეს ეკუთვნის, დამწვარ ხეებთან ერთად ნაგავსაყრელების დიდ პრობლემას წარმოადგენს ამ ტერიტორიისთვის, როგორც მაცხოვრებლები გვყვებიან, ეს ტერიტორია დანაგვიანებულია უკვე რამდენიმე წელია და საბოლოო ჯამში ასეთ მასშტაბებს მიაღწია. ამ პრობლემით ჩვენი რესპონდენტი ჯერ კიდევ 2 წლის წინ დაინტერესდა, როცა სახლის ფანჯრებიდან სხვადასხვა ზომის სტომრები დაინახა. როგორც ის გვყვება, ამ მიმართულებით თბილისის მუნიციპალურ ინსპექციასთან კომუნიკაცია არაერთხელ ჰქონდა, თუმცა პრობლემა მაინც დარჩა და ის მასშტაბურია. ეს ყველაფერი კი პირველ რიგში როგორც რეკრეაციულ ზონას, ისე თვითონ ქალაქს აზარალებს. მანქანების მყავს რამოდენიმეჯერ ნანახი აქ რა და ნუ ხედავთ თქვენ უკვე რამ ხელა მასშტაბებზე აქ საერთოდ ლაპარაკი, ეს ხევი უკვე რამის შეივსო რა და მერია ამის შესახებ იყო ინფორმირებული, ზედამხედველობის სამსახური ამოსულებიც იყვნენ, მაგრამ ნუ ფაქტის სახეზე არაფერი არ შეიცვალა. პერიოდულად აქ ამოდის მძიმე ტექნიკა, კერძოდ ტრაქტორები და ასწორებენ ამ ნაგავს. ეტყობა კიდეც, რომ ეს არის გასწორებული ნაგავი, ხო და იბადება ისეთ საფუძვლიანი ეჭვი, რომ ვიღაცის ინტერესებში შედის აქ ნაგვის დაყრა და გასწორება. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ თბილისის მუნიციპალურ ინსპექციას დაუკავშირდით. მათი თქმით, აღნიშნული ტერიტორია ხუდადოვის ტყეს არ ეკუთვნის. სამშენებლო ნაგავი კი ძველი შემორჩენილია. მერიის დაქვემდებარებაში მყოფმა სამსახურმა სატელევიზიო კომენტარისგან თავი შეიკავა და მხოლოდ წერილობითი პასუხით შემოიფარგლა. აღნიშნული ტერიტორია არ ეკუთვნის ხუდადოვის ტყეს. ეს არის ცაიშის ქუჩიდან ასასვლელი. ძველი დაყრილი ნაგავია, რომელზეც მუნიციპალურ ინსპექციას დაწყებული აქვს საქმის წარმოება. ტერიტორია კონტროლზეა აყვანილი, რომ აღარ მოხდეს ნარჩენების დაყრა. უახლოეს პერიოდში დაიწყება დასუფთავების სამუშაოები. ეს ფოტო ხუდადოვის ტყის მიმდებარედ 2018 წლის აპრილშია გადაღებული. ეს კი სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ. ზუსტ პასუხს თუ როდის მოხდება ტერიტორიის დასუფთავება შესაბამის უწყებაში ვერ გვეუბნებიან. მიუხედავად იმისა, ეს ადგილი ეკუთვნის თუ არა ხუდადოვის ტყეს, ფაქტი მაინც ფაქტად რჩება. სამშენებლო მასალებისგან მიყენებული ზიანი იმდენად მასშტაბურია, რომ ის გარემოზე უარყოფით ზეგავლენას უკვე წლებია ახდენს. მოგეთ ამ თემასთან დაკავშირებით პასუხებს რა თქმა უნდა დავალოდებით, რატომ შეიძლება სარეკრეაციო ზონის მიმდებარედ იყოს სამშენებლო მასალის განთავსების პოლიგონი მოწყობილი და რეალურად ვინ არის ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი. დავით, ბიზნეს სიახლეებზე გავდავალთ, განახლებული სტატისტიკა ქვეყნის საგარეო ვალთან დაკავშირებით მინდა გაგაცნოთ. მთლიანმა საგარეო ვალმა 2018 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით 17 მილიარდ 800 მილიონი დოლარი შეადგინა, ლარში 47 მილიარდ ნახევარია. მთლიანი შიდა პროდუქტის 109.6% უტოლდება ეს თანხა. მეოთხე კვარტალში საქართველოს მთლიანი საგარეო ვალი 533.3 მილიონი დოლარით არის გაზრდილი. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, ოპერაციული ცვლილებების გამო საგარეო ვალი 616.9 მილიონი დოლარით, ხოლო სხვა ცვლილებების გამო კი 7.800.000 დოლარით გაიზარდა. ამავდროულად საკურსო და ფასის ცვლილების გამო ვალი შესაბამისად 65.700.000 და 25.300.000 დოლარით არის შემცირებული. სახელმწიფო საგარეო ვალმა 7.400 მილიონი დოლარი შეადგინა, ეს მთლიანი შიდა პროდუქტის 45.8%-ია, რომლიდანაც სამთავრობო სექტორის ვალი 5.4 მილიარდი დოლარი არის. ეროვნული ბანკის ვალდებულებები აქედან 369.200.000 დოლარს უტოლდება, ხოლო სახელმწიფო საწარმოების ობლიგაციები და სესხები შესაბამისად 790 მილიონ დოლარს უდრის და 874 მილიონი დოლარი არის ამ შემთხვევაში. სექტორის საგარეო ვალმა 4.3 მილიარდი დოლარი შეადგინა, სხვა სექტორების საგარეო ვალი კი 5 მილიარდ 300 მილიონი დოლარია და კომპანიათა შორისი ვალი 2 მილიარდ 4 მილიონი დოლარის ტოლი არის. მთლიანი საგარეო ვალის 90% დენომინირებული არის უცხოური ვალუტით. და კიდევ ერთი, საქართველოს წმინდა საგარეო ვალმა 2018 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით 10
მილიარდ 400 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 2018 წლის მთლიანი შიდა პროდუქტის 64%-ს უდრის. აქედან სახელმწიფო სექტორის წმინდა საგარეო ვალი 4 მილიარდ 100 მილიონი დოლარია, მთლიანი შიდა პროდუქტის 25.3%, ესე იგი. 2018 წლის მეოთხე კვარტალშივე ეროვნული ბანკის საგარეო ვალი 40 მილიონ 800.000 დოლარით გაიზარდა. აქედან ოპერაციული ცვლილებების გამო ეროვნული ბანკის საგარეო ვალდებულებები 41 მილიონ 800.000 დოლარით არის გაზრდილი, ხოლო საკურსო ცვლილებების გამო ვალი მილიონი დოლარით შემცირდა. გასული წლის ბოლოს ბანკის მთლიანმა ვალდებულებებმა 369 მილიონ 200.000 დოლარი შეადგინა, საიდანაც 200 მილიონ 600.000 განაწილებული ნასესხობის სპეციალური უფლებაა, ანუ რომელსაც აქვს დაფარვის ვადა და პრაქტიკულად მისი გადახდის ვალდებულება არ დადგება, სანამ საქართველოს იქნება საერთაშორისო სავალუტო ფონდის წევრი. სახელმწიფო კერძო პროფესიული სასწავლებლების დაფინანსებას იწყებს. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, კერძო კოლეჯები ვაუჩერულ დაფინანსებას განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მიერ დადგენილი წესების მიხედვით მიიღებენ. 2018 წელს თბილისსა და ბათუმში Airbnb-სა და Booking.com-ზე გასაქირავებელი ფართების რაოდენობა 70%-ით არის გაზრდილი. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტო და საქართველოს ფოსტა კი ერთობლივ განცხადებას ავრცელებენ, დეტალებზე მოგვიანებით სტუმართან ერთადაც ვისაუბრებთ. ქართული ხორბლის კულტურა, ხორბლის ენდემური სახეობები და ქართული სელექციით მიღებული ჯიშები ქვეყანაში სახელმწიფო იუნესკოს არამატერიალური მემკვიდრეობის მსოფლიო გადაუდებელი დაცვის საჭიროების მქონე ნუსხაში წარადგინა. იუნესკოში წარსადგენ განცხადებას ხელი მოაწერეს განათლების მინისტრმა მიხეილ ბატიაშვილმა და გარემოსა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა. ხორბლის როგორც გადაუდებელი დაცვის საჭიროების მქონე ელემენტის საერთაშორისო აღიარება, მის გადასაჭრელად ქვეყნის შიგნით სამთავრობო და სამთავრობო ინსტიტუციების დარგობრივი ექსპერტების, სამეცნიერო, საგანმანათლებლო დაწესებულებების, მეხორბლე ფერმერების, ასევე მეხორბლე ოჯახების ერთობლივი საქმიანობით იქნება. მთავრობა საკანონმდებლო პროცესში ეგრეთ წოდებული რეგულირების ზეგავლენის შეფასების სისტემის დანერგვის ინიციატივით გამოდის. რეგულირების ზეგავლენის შეფასების სისტემას საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელებამდე საკითხის კომპლექსურად შესწავლა უნდა უზრუნველყოს. ამ საკითხზე პარლამენტში ინიცირებულია უკვე ნორმატიული აქტების შესახებ კანონში ცვლილებებიც და პროექტით განისაზღვრა, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც რეგულირების ზეგავლენის შეფასების განხორციელება სავალდებულოა, აგრეთვე იმ შემთხვევაში, როდესაც პროექტის ავტორი და ინიციატორი საკუთარი სურვილით ახორციელებს რეგულირების ზეგავლენის შეფასებას, ნორმატიული აქტის პროექტის შესაბამისად განმარტებით ბარათს აუცილებლად უნდა დაერთოს რიას ანგარიში. ნორმატიული აქტების შესახებ კანონში ცვლილებებს იურიდიულ საკითხთა კომიტეტში დღეს განიხილავენ. წმინდა საერთაშორისო საინვესტიციო პოზიციამ 2018 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით 23 მილიარდ 200 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც GDP-ს 143.3%-ია. ეს მაჩვენებელი წინა კვარტალთან შედარებით 110 მილიონ 700.000 დოლარით არის გაუარესებული. 2018 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით საერთაშორისო აქტივები 9 მილიარდ 800 მილიონ დოლარს შეადგენს, რაც წინა კვარტლის მაჩვენებელს 307 მილიონ 200.000 დოლარით აღემატება. მთლიანმა საერთაშორისო ვალდებულებებმა კი 33 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც წინა კვარტლის მაჩვენებელზე 417 მილიონ 900.000 დოლარით მეტია. სვის კაპიტალმა 10 მილიონი ლარის ღირებულების კორპორატიული ობლიგაციების გამოშვება წარმატებით დაასრულა. ობლიგაციების წლიური საპროცენტო განაკვეთი კი რეფინანსირების განაკვეთზე 6.25%-ის დამატებით განისაზღვრა. სვის კაპიტალის ფასიანი ქაღალდების გამოშვების პროცესს კომპანია გალდენ ტაგარტე ხელმძღვანელობდა. ტრანზაქცია სვის კაპიტალს აძლევს საშუალებას, რომ მოიზიდოს ადგილობრივ ვალუტაში დაფინანსების ალტერნატიული წყაროები და საკუთარი პოზიციები გააძლიეროს საქართველოს ბაზარზე მოზიდული სახსრების პორტფელის ზრდაში ინვესტირების გზით. სვის კაპიტალი საქართველოში ერთ-ერთი პირველი არასაბანკო საფინანსო ინსტიტუტია, რომელმაც მსოფლიოს სარეიტინგო და კვლევითი ორგანიზაციის Fitch-ის საკრედიტო რეიტინგი მიიღო.
ნარკოტიკული ზემოქმედების ქვეშ მყოფი მძღოლის სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას 1 აპრილიდან მოქმედებენ. აქედან გამომდინარე პატრულ ინსპექტორების მიერ ეგრეთ წოდებული ნერწყვის ტესტებით მძღოლების სხვადასხვა ნარკოტიკულ საშუალებებზე შემოწმება ორშაბათიდან იწყება. ტესტირების ნერწყვის საშუალებით დადგინდება ნარკოტიკული საშუალების შემდეგი კომპონენტების მოხმარება. ეს არის მარიხუანა, ხაშიში, ამფეტამინები და ასე შემდეგ. ასევე პორტატული ნარკოტესტირების შესანახი სპეციალური ყუთებისა და სპეციალური საბეჭდი ხელსაწყოების შესაძენად შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე გააფორმა ხელშეკრულება და ამ ხელშეკრულების საერთო ღირებულება 550,000 ლარია. ტენდერში გამარჯვებული კომპანია კი სოლემარტია. თბილისის სამარშრუტო ტაქსების ცენტრალური ქუჩებიდან გაყვანა ეტაპობრივად მოხდება. ამასთან დაკავშირებით დედაქალაქის ვიცე-მერმა ირაკლი ხმალაძე მისაუბრა და ის აღნიშნავს, რომ მომავალი წლიდან ეტაპობრივად ახალ სატრანსპორტო ქსელზე გადასვლა მოხდება, რომლის შექმნაც ფრანგული კომპანია სისტრას მიერ არის დაგეგმილი. ახალი სქემის შემადგენელი ნაწილი ყვითელი მიკროავტობუსების მარშრუტკები იქნება, რომელთა გადახედვაც საერთო მარშრუტებში აუცილებლად მოხდება. ფილარმონიის მიმდებარედ მიწისქვეშა პარკინგის მშენებლობა ლანდშაფტური პრობლემების გამო შეჩერებულია. BMG-ის პროექტის განმახორციელებელი კომპანია EX2-ის დამფუძნებლის და დირექტორის ვალერიან კირკიტაძის განცხადებით, ადგილი, სადაც გერმანელი სპეციალისტები კვლევას აწარმოებდნენ, მშენებლობისათვის გამოუსადეგარი აღმოჩნდა და იგივე ფართზე რამდენიმე მეტრის მოშორებით პროექტის გადატანის პროცესი მიმდინარეობს. თბილისის გენგეგმით პარლამენტი დაინტერესდა. ქართული ოცნება ძლიერი საქართველოსათვის ფრაქციის თავმჯდომარე გენგეგმის ავტორს შეხვდა. მერაბ ბოლქოძესთან საუბრისას ძირითადად კერძო მესაკუთრეების პრობლემებით დაინტერესებას ჰქონდა ადგილი, რომელთაც ახალი გენგეგმის მიხედვით განაჩენიერების უფლება აღარ იქნება. გენგეგმის ავტორი განმარტავს, რომ პრობლემური საკუთრების შემთხვევაში ადგილობრივმა მთავრობამ მესაკუთრეს ან ალტერნატივა უნდა შესთავაზოს, ან მიწების გამოსყიდვის წესი ამოქმედოს. დღესდღეობით არის ოჯახები, რომლებიც წუხან, არის წუხილები ამაზე, რომ თქვათ იქ უნდათ მშენებლობა, საკარმიდამო ნაკვეთის სტატუსით აქვთ მათ ეს ტერიტორიები საკუთრებაში და თქვათ ფიქრობენ, რომ რამდენად შესაძლებელია ეს, რომ ამდენი ხნის მანძილზე 2010-11 წლებში მოხდა ეს რეკრეაციის დადება მიწის ნაკვეთებზე, რამდენად რომ არ შეილახოს მათი თქვათ ეს უფლებები. აქ შესაძლებელი არის ახალი გენგეგმა არ შეუშლის ხელს, უბრალოდ საჭიროა თქვათ უფრო დეტალური, უფრო სიღრმისეული თქვათ შესწავლა იქ არის ადგილზე, თქვათ სამსახურებმა უნდა გააკეთოს ეს მერიის სამსახურებმა, განსაკუთრებით წყნეთის აი მიმართულებაზე ვისაუბრეთ მასზე, რომ რა პრობლემებია, რა ამოცანებია. იქ გახლავთ ტერიტორიები, სადაც გაცემულია ნაკვეთები აშკარად სადღეო ზონებში არის ძალიან კარგი ფიჭვები და გამწვანებული ტერიტორიები, იქ ბუნებრივია განვითარება დაუშვებელია. თუ რაიმე ცალკეულ ადგილებზე არის დასაზუსტებელი უფრო დიდი მასშტაბის გამო და გადაფრენის მაჩვენებლების გამო, შეიძლება ასეთი საკვლევის სამუშაო შესრულდეს. საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და კულტურის სამინისტრო ბათუმში კომაროვის ტიპის ტექნიკური სასწავლებლის და საერთო საცხოვრებლის მშენებლობას გეგმავს. მიხეილ ბატიაშვილმა მთავრობის ხდომის შემდეგ უშინ თქვა, რომ წლის ბოლოს სკოლის მშენებლობა დაიწყება და ის ამბობს, რომ ამჟამად აჭარის მთავრობის მიერ სპეციალური მიწის ნაკვეთის მოძიების პროცესი მიმდინარეობს. აჭარის მთავრობას ერთი თვის ვადა მიეცა, რათა მოიძიოს მიწა და ის საპროექტო სამუშაოები წარმოადგინოს, რაც მშენებლობისათვის საჭიროა. შემდეგ უკვე ტენდერი გამოცხადდება და ვარაუდობთ, რომ წლის ბოლომდე მშენებლობა დაიწყება, ამბობს მინისტრი. უშინო პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ კერძო პროფესიულ სასწავლებლებში ჩარიცხული სტუდენტები სახელმწიფოს მხრიდან ვაუჩერულ დაფინანსებას მიიღებენ. პროფესიული სასწავლებლების მასწავლებელთა ხელფასები კი 30%-ით გაიზრდება განათლების რეფორმის ფარგლებში. ბახტაძე ამბობს, რომ მიმდინარეობს ცვლილებები, რომლის მიხედვითაც კერძო საგანმანათლებლო დაწესებულებები დაფინანსდება. მან ისაუბრა იმ გეგმაზე, რომლის თანახმადაც კიდევ უფრო მეტი სასწავლებელი უნდა იყოს პროფესიული განათლების მისაღებად.
სახელმწიფოს მხრიდან აქამდე მხოლოდ სახელმწიფო პროფესიული სასწავლებლები ფინანსდებოდა, რაც რა თქმა უნდა არ იყო საუკეთესო პრაქტიკა. ჩვენ ვახორციელებთ ცვლილებებს, რომლის მიხედვითაც დაფინანსდებიან კერძო საგანმანათლებლო დაწესებულებები. ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვქონდეს ისეთი პროფესიული სასწავლებლის სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს ახალგაზრდების მყისიერ დასაქმებას, მას შემდეგ რაც ისინი გავივლიან პროფესიულ სწავლებას და აქედან გამომდინარე ძალიან სასიხარულოა, რომ უფრო და უფრო მეტი კერძო კომპანია ცდილობს აქტიურად იყოს ჩართული პროფესიულ სწავლებაში. ჯანდაცვის სამინისტროში ტუბერკულოზის კურორტ აბასთუმანში მკურნალობის საჭიროებას ვეღარ ხედავენ და ამბობენ, რომ ამ დაავადებას არა ჰაერით, არამედ მედიკამენტურად მკურნალობა სჭირდება. ამიტომ აბასთუმანის ახალ სარეაბილიტაციო ცენტრში მხოლოდ განკურნებული ადამიანები მოხვდებიან. მინისტრის მოადგილე ფიქრობს, რომ ტუბერკულოზით დაავადებლები სად იმკურნალებენ, ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა არ აქვს და როგორც სამხრეთ კარიბჭესთან ის განმარტავს, ქვეყანა გადასული არის მკურნალობის მედიკამენტურ და თანამედროვე მეთოდებზე, შორის ერთ-ერთი არის ამბულატორიული მკურნალობა. ჯანდაცვის სამინისტროში აღნიშნავენ, რომ აბასთუმანში ტუბერკულოზით მკურნალობა შესაძლებელი აღარ იქნება და ახალ სარეაბილიტაციო ცენტრში, რომელიც აბასთუმანში შენდება, მხოლოდ განკურნებული ადამიანები მოხვდებიან. სამინისტროს ჯერჯერობით არ აქვს გეგმები ძველ შენობასთან დაკავშირებით, რომელშიც ჯერ კიდევ ტუბს ავადმყოფოა განთავსებული. ტუბერკულოზის მკურნალობის მედიკამენტურ მეთოდებზე საუბრობენ ტუბერკულოზისა და ფილტვით დაავადებათა ეროვნულ ცენტრში და მისი წარმომადგენელი ანაკლია სამხრეთის კარიბჭესთან განმარტავს, რომ მსოფლიომ ტუბერკულოზის სამკურნალოდ კლიმატოთერაპიულ მეთოდებზე უარი თქვა ანტიტუბერკულოზური მედიკამენტების სინთეზირების შემდეგ. დადგენილია, რომ კლიმატოთერაპია არ იწვევს ტუბერკულოზისგან განკურნებას, აღნიშნავს ის და ამბობს, რომ განკურნება შესაძლებელია მხოლოდ შესაბამისი მედიკამენტებით, რომლებიც ანადგურებენ დაავადების გამოწვევის მიზეზებს ადამიანის ორგანიზმში. თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ყარაჯალის მცხოვრებლები კი აქციას მართავდნენ. გუშინ ადგილობრივები 16 ჰექტარი მიწის კერძო პირზე გასხვისებას აპროტესტებდნენ. ისინი ამბობენ, რომ არ არსებობს ალტერნატიული საძოვარი, სადაც პირუტყვის გამოყვებას მოახერხებენ. სპექტრი წერს, რომ ყარაჯალელები მთავრობას წინასაარჩევნო დაპირებასაც ახსენებენ, მათი თქმით მხარდაჭერის სანაცვლოდ მართველი პარტია მიწების სოფლისათვის დაკანონებას დაპირდა. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა ამინდის დრო არის და მოდით გადავხედოთ ინფორმაციას, რომელიც გარემოს ეროვნულმა სააგენტომ მოგვაწოდა. ისინი კი ამბობენ, რომ დღეს ამინდი კვლავ განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებით, სამხრეთიდან მოქმედი შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედების ფონზე. მოსალოდნელია დროგამშვიდობით ღრუბლიანობის მომატება, უმეტეს რაიონში იქნება ნალექი, მთაში მოთოვს კიდეც, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და დროგამშვიდობით ზოგან იქნება ძლიერიც. სოხუმში უმეტესად ნალექოთ ჩაევლის დღე და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 8 გრადუსი იქნება, ბათუმში იწვიმებს და 10 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთში შესაძლოა იყოს წვიმა და 9 გრადუსია ნავარაუდები. ქუთაისსა და ზუგდიდში 10 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, თუმცა ქუთაისში იწვიმებს და ზუგდიდში უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე. ანაკლიაში 9 გრადუსს ვარაუდობენ და აქაც უნალექოთ ჩაევლის დღე, ოზურგეთში იწვიმებს და 9 გრადუსი იქნება, ონსა და გორში დღეს 29 მარტს თოვლჭყაპია ნავარაუდები და 5 და 7 გრადუსი შესაბამისად. ცხინვალშიც თოვლჭყაპი იქნება და აქაც 7 გრადუსია მოსალოდნელი, მარნეულსა და რუსთავში იწვიმებს და 10 და 11 გრადუსი დაფიქსირდება. ახალციხეში მოთოვს და 5 გრადუსია დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა მოსალოდნელი. თოვლია ნავარაუდები ბორჯომში, ბაკურიანში და ახალქალაქში, ასევე სტეფანწმინდაში. რაც შეეხება მაქსიმალურ ტემპერატურულ მაჩვენებლებს, ნაიასთი ვითარება გვაქვს. ბორჯომში 4 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 3, ისევე როგორც ახალქალაქში და სტეფანწმინდაში მხოლოდ 1. წვიმა ნავარაუდებით თელავში და აქ ჰაერი 10 გრადუსამდე გათბება. თბილისს რაც შეეხება დედაქალაქში დროგამშვიდობით ღრუბლიანობა მოიმატებს. დღეს იწვიმებს თბილისშიც, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში იქნება 11 გრადუსი. აი ასეთი ამინდია 29 მარტს 2019 წელს, მაგრამ ამინდი ვერაფრით შეუშლის ხელს, დარწმუნებულია, რომ ფრენები მშვიდობიანად შესრულდეს თბილისსა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტებში. ვინც სტუმრებს ელოდებით, ან უბრალოდ მეგობრების და ახლობლების დაბრუნებას, ზუსტი განრიგის გასაგებად, როდის და რომელ საათზე ჩამოფრინდებიან თქვენთვის მნიშვნელოვანი ადამიანები დღეს საქართველოში, ამას ტავჯურჯიას მიერ მოწოდებული ინფორმაციით მივიღებთ.
გასული საუკუნის დასაწყისიდან მოყოლებული შიდა ქართლის სოფელ ახალქალაქი, სხვათაშორის არ უცოდი, რომ ეს მეფეთა ქალაქის სახელით ყოფილა კასპის მახლობლად ცნობილი, შთამბეჭდავი ლანდშაფტითა და ფერით, პალიტრით, ქართული მხატვრებითა და კინემატოგრაფისტთა რამდენიმე თაობის შთაგონების წყარო ყოფილა. ახალქალაქის განაპირას მდებარე არტ-ვილა გარიყულა 15 წელია სამუშაო გარემოს ქმნის ერთგუნდად შეკრული არტისტებისათვის. გარიყულა ალბათ ბევრმა იცის და ყველას თავისი აღქმა აქვს იმ სივრცის, რომელიც 1885 წელს აშენდა და ძალიან საინტერესო წარსულ ისტორიასთან ერთად კიდევ უფრო საინტერესო აწყოს ქმნის. ეს ადგილია, სადაც ყველა არტისტი თავს სახლში გრძნობს, სადაც თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ წლებია უკვე რეგიონალური ბაზა შეიქმნა ყველა იმ ადამიანებისათვის, ვისაც ქართული კულტურისა და თანამედროვე ხელოვნების გაცნობა უნდა. ყველაზე საინტერესო კი ის არის, რომ თავისი წილის შემოქმედება ამ საოცარ ადგილას ბიზნეს მედია საქართველომაც იპოვა. დიახ, საქმე, რომელიც ბიზნესია, მისი სახელი კი შაპიდონია და ეს არის ყურძნიდან მიღებული მასალა, რომელიც ძველი ფრანგული წინაპრების მეთოდით ბოთლში იგაზება. შაპიდონის ამბებით გარიყულადან საქმიან დილაში ყარამან ქუთათელაძე არტ-ვილა გარიყულას დამფუძნებელი და ჯაბა მუჯირი შაპიდონის დამფუძნებელი გვესტუმრნენ. მოგესალმებით. მადლობა ამის რომ ამ ხელაგზა გამოიარეთ ჩვენთან ერთად ხართ დილიდან. მინდა რომ ჯერ ვისაუბროთ შაპიდონზე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო კონცეფცია და მინდა მისი დაბადების ისტორია გაგვიზიაროთ. ბატონო ყარამან, პირველ რიგში თქვენ მოგვიყვებით, რას წარმოადგენს შაპიდონი, ვისთვის არის და რა ტიპის დაგაზული სასმელი არის. თან როცა საქართველოში ვსაუბრობთ რაღაც ყურძნისგან მიღებულ სასმელზე, ყოველს პირველი ღვინო ახსენდება, რეალურად სულ სხვა თემასთან გვაქვს საქმე. მოგესალმებით, დიდი მადლობა. პატარა შესწორება შემდეგ წელს უკვე 20 წლის ვიქნებით, რაც დაარსა თანამედროვე ხელოვნების ცენტრი და შაპიდონის დაბადება ისევ ჩვენ ტრადიციებზე არის დაფუძნებული და კვლევის შედეგად, იმიტომ რომ ეს იყო ჩვენამდე, ანუ დაგაზული ღვინოს აკეთებდა მე პატრონე ვასილი ბოლგარსკი, ვინც აშენა ეს სახლი და ჩვენ ვიპოვეთ ამისი ნაშთები, არტეფაქტები, ძირები შამპანურის და საინტერესო ისტორია აქვს თვითონ ამ შამპანურს. მე ჩემმა მეგობარმა, ფრანგმა მეგობარმა ვინსენტმა დაიწყო ამისი კვლევა და წარმოება და ეხლა წარმატებული წარმოება აქ ახეთში და ჯაბა მუჯირმა გააგრძელა ჩვენთან ერთად. სახელი საიდან მოდის და რას უკავშირდება? ეს სახელი არის ჩვენ გვაქვს თანამედროვე ხელოვნების ცენტრი და ფესტივალი ძმების დანევიჩების სახელობის და ამიტომ ესეც ისტორიაა და ეს არის ესეთი ილიაზდის პოეტური დადაისტური ნაწარმოები იანკოკრულ ალბანსკი, სადაც არის საინტერესო ისტორია მოყოლილი და ეს სიტყვა დადაისტური არაფერს არ ნიშნავს. ზაომური სიტყვა, უბრალოდ არაფერს არ ნიშნავს, სიტყვათა თამაშია, ლეტრიზმი და იქიდან ავიღეთ როგორც ჩვენი მემკვიდრეობა კულტურული ასევე, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი პოეტური ესეთი სიტყვა. ნამდვილად საინტერესო შეგვიძლია ვთქვათ, რომ მარკეტინგულად რო შევხედოთ, ძალიან საინტერესო ისტორიის პატრონი არის შაპიდონი, მაგრამ რატომ გადაწყდა და როგორი ფორმით გადაწყდა, რომ ის ყოფილიყო ერთგვარი ბიზნესი, იმიტომ რომ როგორც ვიცი, მართალია შეზღუდული რაოდენობით არის წარმოება, მაგრამ მაინც გათვლილი არის მომხმარებელზე, ხო? რა რაოდენობას აწარმოებთ დღეისათვის და ვისი არის ის გათვლილი? გამარჯობათ, მოგესალმებით. რაოდენობა მართალია ბრანზანდებით ლიმიტირებული არის, სულ გვაქვს 2000 ბოთლი, რომელიც არ გაიზრდება, ეს იქნება ყოველთვის ესეთი ლიმიტირებული რაოდენობით და ფასიც არ არის ძალიან მაღალი და გათვლილი არის საშუალო და მაღალი დონის სეგმენტზე. ვინ ამზადებს და სად ხდება დამზადება? დამზადება ხდება გარიყულაში, გვეხმარება ჩვენ მეღვინე შამპანისტი, გია გაბუნია, იმიტომ რომ შამპანურის დამზადებას, ცხელ ღვინის დამზადებას სჭირდება სპეციალური ცოდნა და ძალიან დიდი გამოცდილება, რაც საქართველოში არც ისეთი დიდი ბევრია, მსგავსი სპეციალისტი და ხდება ეს ყველაფერი გარიყულაში. და ეს არ არის მხოლოდ ქართული ბაზრისთვის გათვლილი, ხო? ჩვენ ეხლა დავიწყეთ ამის წარმოება, ამის გაყიდვა და ძალიან დიდი სურვილი გაქვს, რომ საერთაშორისო ბაზარზეც გავიდეთ. ამ დროისათვის სად შეიძლება რომ თქვა დაინტერესებული ადამიანმა შაპიდონი შეიძლება? პირველი ესეთი მყიდველები იყვნენ, ეს იყო რუმსი და სტამბა და 8000 მოსავალი, რომლებსაც მადლობა მინდა გადაუხადო, იმიტომ ეს გასინჯეს მოეწონათ და შეგიძლიათ აი ამ ორ. აი რას შეგიძლიათ შეადაროთ, რომ
რომ დაახლოებითი წარმოდგენა შეგვექმნას, რას გავს, ან როგორი არის შაპიდონი, რითია გამორჩეული და განსაკუთრებული? მე ეტიკეტზე ყარამანი ლაპარაკებს, მაგრამ როდესაც გემოზე გეკითხებით. ხო და ჩემთვის არის ეს არის ბედნიერება, სიყვარული, აქტოვანება, რაღაც ყველაფერს რაც კი შეიძლება რაღაც დადებით და პოზიტიურ ზნობასთან კონდეს დაკავშირებული. შამპანურს კარგ თქვა განწყობაზე როგორიც წარმოიდგინეთ. რომ და აგემოვნებთ ამ ცხრიალა ღვინოს თქვენს მსგავსი გზნობები დაგეუფლებათ. ეტიკეტი ახსენეთ და დამასწარით ნაწილობრივ, იმიტომ რომ ესეც გარიყულას შესახებ, ვისაც დაახლოებითი წარმოდგენა აქვს, მას უკავშირდება მთელი ეს კონცეფცია, რაც ამ ადგილს აქვს, როგორ შეიქმნა და რა შინაარსის მატარებელი არის ეტიკეტი, რომელთაც შაპიდონის თქვა შეთავაზებას აპირებთ თქვენ მომხმარებლებისთვის და სთავაზობთ უკვე პრინციპში. ვიცით რა, ეს არის აი მთლიანი კონცეფცია, მისი გარიყულასი არის როგორ შეიქმნას მოდელი პატარა მოდელი ჩვენი ცხოვრების რა, იმიტომ რომ ხელოვნება, ბიზნესი, ეკონომიკა, პოლიტიკა არის ამაში გაერთიანებული და ჩვენ რასაც ფლობთ ზოგჯერ არ ვიცით რა სიმდიდრეს ფლობთ, არა მარტო ბუნებას, არამედ ინტელექტუალურ ბაზას და ეტიკეტიც არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ეტიკეტი არის იგივე ილიას დის ნახატი, რომელიც 11 თაყაიშვილთან ერთად საქართველოში მოგზაურობისას თურქულ მხარეზე აღნიშნული ძეგლების ფუნდამენტები არის აღნიშნული და ის მუშაობდა პარიზში ემიგრაციის დროს შანელთან და შანელის ქსოველი გააკეთა და ეს არის ის ნახატი, რომელსაც ესეთი მდიდარი ისტორია. ანუ ეს არის შანელის ქსოველი. თვითონ დახატული ილიასდის რომ ეს უნდა ყოფილიყო ეტიკეტი თუ ჩანაფიქში ვიდრე დამზადებაზე გადახვიდეთ, უკვე იცოდით რომ ეს იქნებოდა ის რაც ამაში დევს კონცეფცია, იმიტომ რომ შამპანური მაინც ფრანგულია, დაკავშირებულია ჩვენ ისტორიასთან, ნახატიც დაკავშირებულია ჩვენ ისტორიასთან, სახელწოდება ჩვენი ისტორია და თვითონ შამპანური სიყვარულის სიმბოლოა, ცხრიალა ღვინო, გამარჯვების სიმბოლოა და სიმბოლური მნიშვნელობა აქვს იმას, თუ როგორ შეიძლება ხელოვნებამ შექმნას ესეთი პროდუქტი, რასაც ქვია ჩვენი მომავალი. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცა გვაქვს, რაც ჩვენ არ ვიცით. ამაში, რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის განათლება საჭირო, ხელოვნება, განათლება და დემოკრატია. თუ დემოკრატიული ხარ, მაშინ საინტერესო ქვეყანა ხარ. თუ საინტერესო ქვეყანა ხარ, სეგმენტებია იქ ბევრი და ხელოვნება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანესი ჩვენი მომავლის. და პლუს მინდა დავამატო, რომ ეს ყველაფერი არის დაკავშირებული სოციალურ ეს წარმოებას არის სოციალური წარმოება და ბევრი პრობლემატიკა პატარა ვინ აკეთებენ ამ ღონეს? ანუ თქვენ ახსენეთ, რომ ეს არის ერთგვარი სოციალური საწარმო. ვინახიც თქვენ გაქვთ გარიყულაში იქვე ადგილზე და ვინ არიან აი მუშახელი ვინ არის? იმიტომ რომ გარიყულაში როგორც ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოდის, დროებით ჩერდებიან, მე რო გამბრუნდებიან, ეს კიდევ სხვა კონცეფცია, მაგრამ აი ამ შემთხვევაში წარმოებისათვის ვინ არიან აქტიურები? მართალი გზნოდებს, ეს არის სოციალური საწარმო და პლუს ამასთან ერთად არის სიცოცხლის ხის პროექტი. ჩვენ სიცოცხლის ხის პროექტში მივიღეთ მონაწილეობა და გავიმარჯვეთ და ჩვენთან ამჟამად საწყის ეტაპზე დასაქმებულია ერთი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი და პროექტის ერთ-ერთი მიმართულება გარდა ბიზნესისა სწორედ არის ის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს მივცეთ საშუალება, რომ დაეუფლონ საქმეს, რომელთაც ისინი თუნდაც სხვაგანაც შეძლებენ, რომ შემდეგ უკვე რაღაც პროფესიას დაეუფლონ, რომლის საშუალებას ვაძლევთ ჩვენ ამათ. გარდა მაგისა, ადგილობრივი მოსახლეობა არის, ვინც ჩვენთან მუშაობს და უცხოელი ვოლონტერები, ესე ვთქვათ, რომლებიც ჩამოდიან და ხალისით მუშაობენ, ანუ ხალისებად მუშაობა ჩვენთან შეუძლებელია სხვანაირად იყოს ადამიანი განწყობილი. ვოლონტერები არიან ჩაბმული ამ საქმეში, მაგრამ თავარი მიმართულებაა, რომ ადგილობრივი მოსახლეობა იყოს თვითონ შეისწავლოს ეს და მე მინდა აღნიშნო, რომ უკვე
ახალ ქალაქში ძალიან ლამაზი ბევრი ისტორიული მარანია და ის მარნები დაიწყეს ფუნქციონირება. ანუ იყო კახეთი და ეხლა თანდათანობით შემოდის ესეთი დაინტერესება შიდა ქართლში და თვითონ ახალ ქალაქი როგორც სიღნაღი ძალიან ლამაზი სოფელია და ჩვენ მუშაობთ ამ თემატიკაშიც რომ ეს სოფელი გადარჩეს და არ მოხდეს რაღაცა ურბანული კატასტროფები რაც და ჩვენი ცენტრიც ეხმარება ამ გაკვლევაში რომ ერთგვარი მიზიდულობის ცენტრი გახდა გარიყულ ადამიანებისთვის და უბრალოდ სულ მინიმუმ გაიცნეს იქაურობა და გარშემო სოფლებში მე მგონი სიტუაცია იმიტომ რომ ბოლო წლებია ძალიან აქტიური არის რა გეგმები აქვს ცოტას გარიყულაზეც კითხავთ ვიდრე ჩვენს მაყურებელს ვისაც არ უნახავს ან არ უმოგზაურია ვაჩვენებდეთ იქაურობის შესახებ ძალიან კარგად მომზადებულ ფილმს რა გეგმები გაქვთ რას აპირებთ რა სიახლეები იქნება ვიცი რომ ყოველწლიურად საინტერესო გამოფენებსაც აწყობთ შეხვედრები შეკრებები ინდივიდუალური ვიზიტები ბევრია რა ხდება დღეს გარიყულაში დღეს გარიყულაში ის ხდება რომ ჩვენ ვამზადებთ მომავალს ჩვენ გვაქვს პროექტები რომელიც განსაზღვრულია 30 წელიწადზე და მომავალზე და აი საინტერესო ის არის როგორ თქვათ აი ესეთ მიტოვებულ სოფელში რომელსაც არ იცნობდა ქართული საზოგადოება ხელოვნების ვირუსმა გაავრცელა ინტერესი იმიტომ რომ ირგვლივ უკვე არის არტისტული კომუნა, ანუ კერძო დაინტერესებად ძალიან ბევრმა ჩვენმა კოლეგამ, ხელოვანმა, უცხოელმა და ქართველმა იყიდა იქ კერძოს აკუთრება და ეს არის პატარა არტ რეზიდენციები. ანუ ჩვენ მარტონი აღარა ვართ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ კიდე იქ იყო სამხატვრო აკადემიის ბაზა და ძალიან დიდარი ისტორია. აი დღეს მაგალითად ჩემი კოლეგა გელა წულაძე მიდის ვან გოგის მუზეუმში, სადაც არის ფიროსპანის გამოფენა და რაბმაკ მაგალითად ვან გოგის მუზეუმს და გარიყულას პირდაპირ, იმიტომ ფიროსპანია იქა, იმიტომ ჩვენთვისვე არის შიდა ქართლი ეგეთი მომხიბლავი, როგორც იყო მე-19 საუკუნისთვის იმპრესიონისტებისთვის მომხიბლავი და ჩვენი საკუთარი ისტორია გვაქვს, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ. და გარდა მაგისა არის ძალიან საინტერესო პროექტები, შემდეგი წლიდან ჩვენ ვაპირებთ არქიტექტურულ ბიენალეს ალბათ ჯერ გზაში ვართ და არ ვიცით ზუსტად რა იქნება, მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო პროექტები ამერიკელ არქიტექტორებთან, სადაც იმედი მაქვს ქართველი არქიტექტორები ჩაებმებიან და ეს არის კომპლექსური, რომ თქვათ გადარჩეს სოფელი, რომ კულტურული მემკვიდრეობა იყოს შეფასებული ზუსტად ამაში რა თქმა უნდა საგანმანათლებლო პროექტებია და ესეთი პროექტები როგორც არის შაფიდანი თითქოს და არაფერი მაგრამ სხვა ბიზნეს დაინტერესებები დევს ამაში რაშიც ჯაბა მუჯირი მეხმარება და ჩვენ ერთიანად განვიხილავთ არ არის ცალ-ცალკე ხელოვნება წარმოება ეკონომიკა ანუ ეს კომპლექსურად არის და პატარა მოდელია თუ მე მგონი ამართლებს ეს მოდელი ნელ-ნელა მაგრამ ჩვენ მოთმენა უნდა გქონდეს და წინ გავიხედოთ ჩვენ გათვლა გაქვს სადღაც რომ პატარა ნაბიჯი გადავდგოთ ალბათ 30-50 წელი კიდე გჭირდება მე გისურვებთ რომ ამ პერიოდის განმავლობაში და გეთანხმებით იმაში რომ მოთმინება ძალიან მნიშვნელოვანია და შეუძლებელია ორ დღეში რაღაც შედეგებზე მიდიდეს გისურვებთ უბრალოდ რომ ამ წლების განმავლობაში ხედავდეთ ყველა იმ გამარჯვებიდან სასიამოვნო შედეგებს და კიდევ უფრო იზრდებოდეს მიზანი რომელიც ამ წლების განმავლობაში თქვენ გაქვთ დასახული წარმატებას გისურვებთ და მადლობა მისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად თუმცა ვიდრე დაგემშვიდობებით დარწმუნებული ვარ ბევრმა იცის გარიყულას შესახებ ცოტა კიდევ უფრო მეტი გაიგეთ ახლა ჩვენი ეთერიდან და ვიდრე რეკლამაზე გავალთ, უნდა დაგიტოვოთ ძალიან მაგარი ადამიანების გაკეთებული მოკლე ვიდეო Movement TV-ს თვალით დანახული ხელოვნების მაგიური სამყარო გარიყულა. ეს სახლი არის ყოფილი ბოლგარსკიან სასახლე. აქ ცხოვრობდა საოცარი ოჯახი ბოლგარსკების და ბელესკების. ვერა ბელესკა იყო ესეთი მხატვარი. მე ახლა თქვენ სადაც იმყოფებით უკვე იყო ბავშვთა სახლი. მე პიონერ ბანაკი და საბჭოთა
საბავშვო საკონცენტრაციო ბანაკი. ანუ ეს სახლი არის ჩვენი ისტორია რა. ჩვენი ქვეყნის ისტორიის პატარა მოდელია. ეს ადამიანებმა ააშენეს ეს სახლი, ააშენეს ეს სამყარო, მე ეს ადამიანები გამოყარეს აქედან, მე საბჭოთა ეპოქა მოდის, მე პოსტსაბჭოთა ეპოქა მოდის, მე გრევის პერიოდი და ასე შემდეგ და რაღაც ეს მაინც ამ სახლმა მაგიურად შეინარჩუნა არტისტული სამყარო. არამანკუთათებაძე გარიყულიდან. ხარჯები, ხო? ზოგი ძახის დადაისტურ სამყაროში, ზოგი სურეალიზმში, ზოგი ჩვენ ბავშვურ ქვეცნობიერებაში. ჩვენც შეიძლება სამყაროს ვართ, ხო? არ ვიცი. ბავშვობიდან ახლა ფაქტია. ალბათ ბავშვობიდან ბავშვობაში მოხდა, იმიტომ მე გავიზარდე აზოს გავს აღარ აქვს რა, ოქროყანაში და ძალიან მაგონებს. ჩემ ბავშვობას რა, ყველაფერი ბავშვობას მაგონებს. ალბათ იქ მივდივართ რა, სულ ყველა. Said cry girl when I saw you and that girl რატომ ვაკეთებ ამას და ოფიციალურ სახელებს თუ დავარქვევ არტ რეზიდენცია, თანამედროვე ხელოვნების ცენტრი. იქ მე მგონი რაღაცა მოსაწყენი იქნება, ხო? პრინციპი ეს არის, რომ ეს იყოს რა აქ, რა. საბჭოთა კავშირის გრევის მერე რაღაცა კუნძული გავაკეთეთ, რომ აქ თავშესაფარი იყო რა. იდეების რომ არ გაფანტულიყო რა რაღაცა იდეები და რაღაცნაირი კომფორტული სივრცე ქონოდა ახალგაზრდებს და არა მარტო ახალგაზრდებს. ეგ იდეა მარტო ჩემი არ არის რა, თაობების იდეა რა, რაღაც უტოპიური სამყარო. მე სულ ვიძახე, როგორც კი აეწყობა ეგ სისტემა აქ. ანაზე მორჩა, აი ყველაფერი აწყობილია, პომპიდუს ცენტრი გვაქვს, ხო? მე აქედან წავედი. მე ახალს დავიწყებ რა, ჩემთვის მნიშვნელოვანი არის ცხოვრება. ნებისმიერ ხელოვანს შეუძლია რომ ჩამოვიდეს და დარჩეს? ნებისმიერ ხელოვანს და არახელოვანს, რომლებსაც რაღაცა აწუხებს საკითხები რა, ფილოსოფიური. შეგრა იმისთვის, რომ თავისუფლად მოაზროვნე ადამიანების სამყარო ყოფილიყო და თავისუფლების იდეა განვითარებულიყო. იმიტომ ჩვენ მივახციეთ თქვათ დამოუკიდებლობას და თავისუფლებას, მაგრამ სანამ ნამდვილ თავისუფლებას, ნამდვილ დამოუკიდებლობას მიაღწევ, ძალიან დიდი გზა არის გასავლელი ამისთვის და მიაღწევთ თქვენ? რას ლაპარაკობთ ნავს? დამოუკიდებლობას და თავისუფლებას არა. ჯერ შორს არის. ეს საოცარი კიდეებია. ეს ადამიანი იყო ინჟინერი და ჩვენი ეროვნული გალერეის კონსტრუქტორი იყო. საერთოდ ვინც ეს სახლი გააკეთა, ვასილი ბოლგარსკი. ჭრელი აბანოების გადახურვები და ძალიან ბევრი. ეს ფრანგი მხატვარია. იუმორი თვარ იქნება დაართულია ცხოვრება. ეს აფრიკელი მხატვარია ძალიან. ფოტოში საფრანგეთში სწავლობდა. აი ნახე. აქ ვიღაცამ კაბინეტი მოიწყო. ხედა? არ იცოდი? არა. არ ვიცოდი. აი ბიზნესი ერთი როგორი რაღაცა ერთმა თქვა რომ რამდენი დაუჯდებაო კულტურო ქვეყანას უკულტურობაში ცხოვრება. მე მგონი უფრო ძვირი იქნება რა.
თუ კულტურო ქვეყანა ხარ, უფრო გაგიძვირდება ცხოვრება. და რა სარგებელი მოაქვს თანამედროვე ხელოვნებას, თანამედროვე სამშობლოსთვის. ამ ჩვენ ხო გვინდა რომ თანამედროვე ქვეყანა ავაშენოთ, ხო? სადაც არ იქნება გალამაზებული რა ყველაფერი და იქნება აქტუალური. და აქტუალურია დღეს რომ ვიყოთ თანამედროვედ მოაზროვნე ადამიანები. ენერგიას აქვს დიდი მნიშვნელობა რა. და ამ ენერგიას მე ვხედავ ზუსტად ამაში და ეს არის შეიძლება პატარა მოდელი თუ როგორ შეიძლება განვითარდეს რა ქვეყანა მარტო ვაჭრობით არა სანამ რამეს გაყიდი ხო რაღაცა უნდა გააკეთო ჩვენ ვაკეთებთ ამას და სხვებმა გაყიდონ ანუ ხელოვნებაში ცხოვრობ აქ. არა მატერიალური სამყარო ხელოვნების ნიმუში არის, თუმცა მატერიით სავსე. მე სხვა არაფერს არ ვაკეთებ იმას, რაც არ მინახია რა. ამაში დავიბადე. არ არის ადვილი სამყარო. როგორც ჩვენი ცხოვრება რა. ეს არის საოცრად ლამაზი მხარე. აი ეს მთა მაგალითად თითქმის ყველა თაობის მხატვარმა დახატა. უბრალოდ ხალხს დავიწყდა რა სილამაზეში ცხოვრობენ როგორი ლამაზია ეს ჩვენი ქვეყანა რა და რა მარტივია ამ ლამაზ ქვეყანაში მარტივად ცხოვრება რა არ გჭირდება წელს არის ბეტონი არც რა ქვია რემონტი რაღაცა უფრო მარტივად რო იცხოვროს ადამიანმა უფრო გაიმარტივებს ცხოვრებას და ესთეტიკა შეხედოს ხო მილიონერი ვარ. ძოჯი უფრო მეტიც. ძო მილიონერს რაც არ შეუძლია მე შემიძლია. მილიონერი ზემოთი ვარ. მილიონერი საზღალე გასია, თავის მილიონებს ითვლეს და. ვარ. რა შეუძლია მილიონერს? მილიონერს ეს არ შეუძლია. არ შეუძლია. ხშირად მისვავდნენ კითხვას, რომ რა სიზავდი რომ ეს წაგართვა, გვერდზე ავაშენებთ იგივეს, ან სხვა ქვეყანაში. მე ხო გითხარით, რომ ამაში დავიბადე, მე ამის მეტი არაფერი არ ვიცი. ბედნიერი ვარ, როცა მე ვხედავ რეალიზებას შემოქმედების, რა, ეს ეხება ყველა საკითხს. ხო, არა, შემოქმედება როცა არ არის, მაშინ უბრალოდ გული მწყდება, რომ ადამიანი კარგავს დროს ტყუილად. მაგაჯობია რაღაცა სხვა გააკეთოს. მილიონერი გახდეს. თბილისის მერის ინფორმაციით ტაქსის მძღოლები საშემოსავლო გადასახადისაგან გათავისუფლდებიან. საპენსიო სააგენტოს აუდიტს ერნსტ იანგი ჩაუტარებს. გადაიხედება თუ არა პირველი იანვრიდან ამოქმედებული შეზღუდული დაკრედიტების სისტემა ამის აქტიურად განხილვა მიმდინარეობს. სების წარმომადგენლობა საბანკო სექტორს შეხვდა, მთავრობაში პროცენტული ზღვრების შესაძლო გაზრდაზე საუბრობენ. ნახოთ როგორი იქნება კობა გვენეტაძის შეხვედრის შემდეგ პოზიციები, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში აპრილის თვეში უნდა გაიმართოს. ანალიტიკოსები პირველი კვარტალის მონაცემებს ელოდებიან და შეიძლება საზოგადოება მიუსჯელოს, რომელიმე სექტორისათვის სხვა ტიპის თამაშის წესების შემოღება ხომ არ იქნება უმჯობესი. ეს განცხადება პრემიერ-მინისტრმა მთავრობის კანცელარიაში გუშინ გააკეთა. საქმე ეხება დაკრედიტების შეზღუდვის სისტემაზე, რომელიც პირველი იანვრიდან ამოქმედდა. ბახტაძის განმარტებით თუ აღმოჩნდება, რომ რეგულაციები რომელიმე სექტორის განვითარებისათვის ბარიერი გახდა, ამ რეგულაციებზე პასუხისმგებელი ადამიანები ციფრებს ადეკვატურად შეაფასებენ. ის ასევე ამბობს, რომ პასუხისმგებლიან დაკრედიტებასთან დაკავშირებით მთავრობამ ეროვნულ ბანკთან ერთად პირველი ნაბიჯები ჯერ კიდევ გასული წლის მაისიდან გადადგა. რეფორმა კი საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკას დაეფუძნა და ეს არის მიზეზი იმისა, რომ საქართველოს სუვერენული რეიტინგი გაიზარდა. თუ რომელიმე სექტორს
ეს შეეხება ისე, რომ მათი სწრაფი განვითარებისთვის აღმოჩნდება ბარიერი, ბუნებრივია თითოეული ადამიანი, რომელიც პასუხისმგებელია ამ რეგულაციაზე დარწმუნებული ვარ, ადეკვატურად შეხედავს ამ ციფრებს. მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა მცირე დაზუსტება გააკეთა. გიორგი ქობულია ამბობს, რომ შედეგებზე დაყრდნობით შესაძლოა სესხლზე მისამართი თანხის პროცენტი გაიზარდოს, თუმცა ძირითადი ვექტორი უცვლელი დარჩება. ჩვენ ავირჩიეთ მიმართულება, ანუ ვექტორი, რომელსაც ჩვენ არ გადაუხვევთ. შიგნით ამ მიმართულების შიგნით შეიძლება მოხდეს განსაზღვრული კორექტირება, თქვათ რაღაც განსაზღვრული ციფრების, თქვათ თქვენ იცით რომ აქ არის ლაპარაკი ბევრ კოეფიციენტებზე, შეიძლება მოხდეს კოეფიციენტის რაღაცა კორექტირება რაღაცა მიმართულებით. შეიძლება მოხდეს სხვადასხვა ელემენტების კორექტირება ამ მიმართულებების შიგნით, მაგრამ თვითონ ვექტორები და მიმართულებები ამას ჩვენ არ გადაუხვევთ. ეროვნული ბანკის რეგულაციების შესაძლებელია ამის შესახებ საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატმა ილია წულაიამ ისაუბრა. ის ამბობს, რომ ბანკები უფრო მეტად უნდა აფინანსებდნენ მშენებლობებს და ნაკლები უნდა იყოს მათი თანამონაწილეობაც. წულაია სამშენებლო სექტორში შიდა განვადების საკითხზეც ამახვილებს ყურადღებას და აღნიშნავს, რომ ეს არის დეველოპერული ბიზნესის საქმე. ვისურვებთ, რომ ბანკები უფრო აფინანსებდნენ მშენებლებს და უფრო ნაკლებ თანამონაწილეობას ითხოვდნენ ბიზნესისგან, რაც უფრო განავითარებდა ამ სფეროს და გააჯანსაღებდა. ვფიქრობ, რომ ეროვნული ბანკის რეგულაციები შესაძლებელია და ასე ვთქვათ, უფრო მეტად ლიბერალიზაცია უნდა მოხდეს ამ რეგულაციების. ეროვნული ბანკის მზად არის ამისთვის. ალბათ დღეისთვის იმ სახით რეგულაციები, რაც არსებობს, უნდა შეიცვალოს და მე დარწმუნებული ვარ, ეროვნული ბანკი ამას გაანალიზებს და უახლოეს პერიოდში შესაბამისი რეაგირება ექნება ამ საკითხთან დაკავშირებით. მთავრობის ხდომაზე გუშინ საკრედიტო საგარანტიო მექანიზმის დანერგვასთან დაკავშირებით დადგენილებაც მიიღეს. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა მედიას მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ უკვე განუცხადა, რომ მექანიზმი 1 აპრილიდან ამოქმედება. ქობულია განმარტავს, რომ ეს მექანიზმი ეხება 50,000 ლარიდან 2 მილიონ ლარამდე ოდენობის სესხებს. მინისტრის შეფასებითვე პროგრამის ბიუჯეტი წელს 20 მილიონ ლარზეა გათვალისწინებული. შევიმუშავეთ და მივიღეთ დღეს გადაწყვეტილება საკრედიტო საგარანტიო მექანიზმის დანერგვასთან დაკავშირებით და როგორც ვილაპარაკეთ 1 აპრილიდან ეს მექანიზმი ამოქმედება. ყველაფერი გაკეთებულია, ბანკებთან მოლაპარაკებები დასრულებულია და დღეს მთავრობის დადგენილებაც გადაწყვეტილებაც მიღებულია. კახა კალაძემ ტაქსის მძღოლებისათვის რეფორმის ბენეფიტები დაასახელა. მერმა თქვა, რომ ტაქსის მძღოლები საშემოსავლოსგან მთლიანად გათავისუფლებულები იქნებიან, არ გადაიხდიან არანაირ გადასახადს. ქალაქის მასშტაბით კი გამოყოფილია უფასო საპარკინგი ადგილები, რომელსაც კიდევ დაემატება. ტაქსის მძღოლებს უფასოდ გადაეცემათ ასევე ტაქსის მანათობლები, ქიმწმენდისა და გადაღების ვაუჩერები. არსებული მდგომარეობით 100-ზე მეტი ვაუჩერია გაცემული და მიმდინარეობს გადაღების სამუშაოები, ამბობს თბილისის მერი. გარდა ამისა, მძღოლებს მისივე თქმით ექნება საშუალება, რომ შემოსავალი მიიღონ რეკლამის განთავსებითაც. მათ უჩნდებათ დამატებითი შემოსავალი, რაც მათივე ოჯახებისათვის მნიშვნელოვანია და მეორეს მხრივ, ქალაქის მოსახლეობა ამ რეფორმის შედეგად გამართული სერვისით ისარგებლებს, ამბობს კალაძე. ტაქსის მძღოლებთან დაკავშირებით თბილისის მერმა, რომლებიც რეფორმას აპროტესტებდნენ, შეხვედრის მგზავრობაც გამოთქვა. ის ამბობს, რომ სოციალურ ქსელში გავრცელებული ვიდეო მიმართვები, ვიზუალურ სტანდარტში მოქცეული ახლად შეღებილი ტაქსები უნდა იყოს აუცილებლად ქალაქში, ვიზუალურ სტანდარტებში მოქცევის ვალდებულება კი A კატეგორიის ტაქსებს ექნებათ, ხოლო B კატეგორიის ტაქსებს მსგავსი ვალდებულება არ გაუჩნდებათ. საქმიანობის გაგრძელება შეიძლება ტაქსის გამოძახების პრინციპით მომუშავე სისტემაში ჩართვით. პარლამენტმა საპენსიო სააგენტოს 2018 წლის ანგარიშგების აუდიტის განხორციელებისათვის დამოუკიდებელი აუდიტორი შეარჩია. საკონკურსო კომისიამ, რომელსაც საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი გაუზანაძე ხელმძღვანელობდა, კონკურსში მონაწილეთა ფინანსური წინადადებები განიხილა და გამარჯვებული კომპანია აუდიტორული კომპანია ერნსტ იანგი დასახელდა. ახლად შექმნილი საპენსიო სააგენტოსათვის დამოუკიდებელი აუდიტორის შესარჩევ კონკურსში მონაწილეობას მსოფლიოს 4 უმსხვილესი აუდიტორული კომპანია, ეგრეთ წოდებული დიდი 4-ეულიდან იღებდნენ.
2018 წელს თბილისსა და ბათუმში Airbnb-სა და Booking.com-ზე გასაქირავებელი ფართების რაოდენობა 70%-ით არის გაზრდილი. ამასთან დაკავშირებით TBC კაპიტალის მიერ ჩატარებული უძრავი ქონების ბაზრის კვლევაშია ინფორმაცია მითითებული. გასულ წელს დედაქალაქში ასეთი ბინების რაოდენობა 8660 ერთეულით გაიზარდა, ბათუმში კი 5331-ით. საქართველოს ბანკის და სილქნეტის მიერ ჩვენს ეკონომიკაში ახალი სახსრების მოზიდვა ნიშნავს, რომ საერთაშორისო ინვესტორების ნდობა საქართველოს მიმართ მაღალ დონეზეა. ასე გამოეხმაურა პრემიერი ორი მსხვილი კომპანიის მიერ ქვეყანაში 300 მილიონი დოლარის კაპიტალის მოზიდვას. ამ თანხიდან 100 მილიონი საქართველოს ბანკის ჰიბრიდული კაპიტალია, 200 მილიონი კი სილქნეტის არაუზრუნველყოფილი ობლიგაციები. მინდა გაცნობოთ იმ წარმატების შესახებ, რომელიც გვაქვს ჩვენ საერთაშორისო კაპიტალის ბაზრებზე. მოგეხსენებათ, რომ ორმა წამყვანმა კომპანიამ უახლოეს რამდენიმე დღის წინ მოახდინა ახალი სახსრების მოზიდვა ჩვენს ეკონომიკაში. საქართველოს ბანკმა მოიზიდა 100 მილიონი დოლარის ჰიბრიდული კაპიტალი, ისევე როგორც სატელეკომუნიკაციო კომპანია სილკნეტმა გამოუშვა არაუზრუნველყოფილი ობლიგაციები 200 მილიონის ოდენობით. ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახდათ ის, რომ მოთხოვნა, რომელიც დაფიქსირდა, იყო იმაზე მეტი, ვიდრე ჰქონდათ განაცხადი ქართულ კომპანიებს. და სწორედ ამ თემაზე გავაგრძელებთ უკვე სტუდიაში საუბარს ბექა ბაციკაძესთან და ჩვენ სტუმართან ერთად. დეტალებს კი შეგახსენებთ. სილქნეტმა 200 მილიონის 5 წლიანი არაუზრუნველყოფილი ევროობლიგაციების ემისია განახორციელა. ევროობლიგაციები სავაჭროდ Euronext დუბლინის გლობალურ საფონდო ბირჟაზე დაიშვება და ემისიის თანამმართველები JP Morgan, UBS და TBC კაპიტალი არიან. სილქნეტის იურიდიული მრჩევლები დენტონსი და დენტონს ჯორჯია წარმოადგენენ, ხოლო ლეთმან ვეტკინსი და BJ ლეგალი თანამმართველების იურიდიულ მრჩევლებს წარმოადგენენ. მეტ დეტალს ამ ყველაფერზე ილია ენუქაშვილი, სილქნეტის სტრატეგიული პროექტების სამსახურის უფროსი გვეტყვის, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა. მოგესალმებით ბატონ ელია. პირველ რიგში გილოცავთ. მე მგონი ძალიან კარგი რაღაც მოხდა და მნიშვნელოვანია როგორც კომპანიისათვის, ასევე მთლიანად ქვეყნისათვის, მაგრამ მოდით ცოტა დეტალებში გაგვარკვიოთ, რა იყო მიზანი, როდესაც ეს გადაწყვეტილება მიიღეთ, რაზე გათვალეთ? დილა მშვიდობის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. სილქნეტი უკვე დაახლოებით რამდენიმე წელია ამ მიმართულებით მიდის. ჩვენ უკვე საქართველოს საფონდო ბირჟაზეც გამოუშვით ობლიგაციები და გავხდით საჯარო კომპანია. 3 წლის წინ მოვიპოვეთ პირველი საკრედიტო რეიტინგი Fitch-ის მიერ B+, დავნიშნეთ პირველი დამოუკიდებელი წევრი სამთავრობო საბჭოში. ანუ ეს არის რაღაც პროცესის ნაწილი, რომელიც შემდეგი ეტაპი, რომელიც მომავალშიც გაგრძელდება, იმიტომ რომ ჩვენი მიზანია, რომ შემოვიყვანოთ უცხოელი ინვესტორები საქართველოში და ზოგადად სილქნეტს კონდეს განვითარების უფრო მეტი შესაძლებლობა და ზოგადად უფრო ძლავრი და ძლიერი კომპანია იყოს. რატომ დუბლინი? ბატონია, განვითარების რაღაც ეტაპები გაიარეთ, როგორც თქვენ ახსენეთ, ქართულ საფონდო ბირჟაზე ევაჭრებოდა უკვე სილქნეტი და შესაბამისად რაღაც გამოცდილება კომპანიამ დააგროვა. რეიტინგები ახსენეთ, რომელიც მოგენიჭათ, ანუ იყო გარკვეული, ან დაინახეთ, რომ არის მოთხოვნა უკვე საერთაშორისო ინვესტორებისთვის ქართული კომპანიების, რატომ შეერჩა ამ შემთხვევაში დუბლინის ბირჟა? დუბლინი გახდა ძალიან პოპულარული მიმართულება ზოგადად ევროობლიგაციების დალისტვისთვის. იგივე ქართულმა კომპანიებმაც დალისტეს დუბლინის ბირჟაზე. ძალიან ისეთ მოქნილია და მოსახერხებელია და ზოგადად ბირჟა ამ შემთხვევაში უბრალოდ ტექნიკური მომენტია, მთავარია რომ იყოს ევროკავშირში მყოფი მაღალი რეპუტაციის მქონე ბირჟა. ინვესტორებსაც შეეხება, ზოგადად ინვესტორები არიან მთელი მსოფლიოდან, ზოგადად მივიღეთ ძალიან დიდი დივერსიფიკაცია, ძალიან მაღალი ხარისხის ინვესტორების ბაზა, 10-ობით ინვესტორია და არიან ევროპიდან, დიდი ბრიტანეთიდან, ამერიკული ფონდები, ოფშორული ფონდები, აზიიდან და ასე შემდეგ. მე ვახსენე ის კომპანიები, რომლებიც ერთგვარად თანამონაწილეები არიან მთელ ამ პროცესში. ერთ-ერთი არის TBC კაპიტალი, იურიდიულ და სხვა კომპანიებთან ერთად. აი რის მიხედვით შეერჩეთ ეს გუნდი და შემდეგი რაც მაინტერესებს, საითკენ მიემართება ეს თანხა კომპანიის განვითარების, თქვათ რა მიმართულებით გაქვთ გათვლილი, რომ ეს 200 მილიონი დაიხარჯება?
პირველ რიგში ჩვენი თანამმართველები, ასე ვთქვათ, JP Morgan, UBS და TBC კაპიტალი შევარჩიეთ იმის მიხედვით გამოცდილების მიხედვით, ან JP Morgan-ი ალბათ არის ყველაზე გამოცდილი კომპანია ქართული კომპანიების საერთაშორისო ბაზარზე გაყვანის მხრივ, გაკეთებული აქვს თითქმის ყველა ტრანზაქცია, რომელიც საქართველოსთან იქნა გასული. UBS-ად ძალიან მაღალი რეპუტაცია აქვს და დიდი გამოცდილება აქვს ევროობლიგაციების კუთხით. TBC კაპიტალი კი ჩვენი პარტნიორია, TBC-სთან გვაკავშირებს უკვე ძალიან მჭიდრო ურთიერთობა და სხვა პროექტთან მიმართებაშიც, მაგრამ მინდა აღვნიშნო მათი როლი გადამწყვეტი იყო ამ ტრანზაქციაშიც. ანუ TBC კაპიტალი იყო ლიდერი, რომელმაც დააფინანსა ჯეოსელის ყიდვის ტრანზაქცია 8 სხვა ბანკთან ერთად და ამ ტრანზაქციაში ძალიან დიდი როლი ითამაშა, ჩვენს გვერდით იდგა, ალბათ მოაწყო ის ინსტრუმენტები და დაგვიხმარა ინსტრუმენტების შემუშავებაში, რომელმაც განუწყვეტი როლი ითამაშას ამ ობლიგაციების გაყიდვაში, მაგალითად ეს არის რევოლვირებადი საკრედიტო ხაზი, ან ეს არის ჰეჯირების ინსტრუმენტი, რომელიც რეკორდულია ქართული ბაზრისთვის სიგრძით და მოცულობის მხრივ და TBC კაპიტალიც მონაწილეობას იღებდა ამ ტრანზაქციის მართვაში და კიდევ ერთხელ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო TBC-ს და TBC კაპიტალის გუნდს ამ თანადგომაში. ძალიან პროცესის მონაწილეა TBC კაპიტალი, რომელიც საკმაოდ წარმატებული სტარტით დაიწყო და მით უმეტეს არსებობს უკვე როგორც თქვენ ახსენეთ რამდენიმე ათეული საერთაშორისო კომპანიის მხრიდან დაინტერესება. თანხაზე კითხეთ და მეორე ნაწილი ამაზე მინდა მითხრათ. 200 მილიონი მოვიზიდეთ. აქედან დაახლოებით 3/4 წავა არსებული დავალიანების დასაფინანსებლად. საბანკო სესხებს. სადირთად ეს არის საბანკო სესხები, მთლიანად ჩაიფარება არსებული საბანკო სესხები, ჯერჯერობით რჩება არსებული ობლიგაციები, ეს არის ქართულ ბირჟაზე დალისტული ლარში დენომინირებული ობლიგაცია და აგრეთვე კერძო განთავსების ობლიგაცია, რომელიც TBC კაპიტალმა 1 წლის წინ გამოგვაშვებია. დანარჩენი სახსრები დაახლოებით 50 მილიონი დოლარის ოდენობით მიმართული იქნება კომპანიის მდგრადობის და მომავალი ინვესტიციების უზრუნველყოფად. უნდა ველოდოთ თუ არა, რომ ეს 50 მილიონი შეიძლება კიდევ სხვა მიმართულებით გასავითარებლადაც იყოს და რა მიმართულებები შეიძლება იყოს? აუცილებლად. ერთი წელი გავიდა შარშან მარტში ზუსტად ვიყიდეთ ჯეოსელი. ამის შემდეგ უზარმაზარი ინვესტიციები განახორციელეთ კომპანიაში. პირველ რიგში ეს იყო მეოთხე თაობის ქსელის მიმართულებით, საჭირო იყო ქსელის მნიშვნელოვანი მოდერნიზაცია. ამას გარდა დავიწყეთ IT ტრანსფორმაცია გაწოდებული, სადაც მთლიანად ცვლით როგორ მუშაობს IT-ის კუთხით ჩვენი გაერთიანებული კომპანია. ჯეოსელი შევირწყით 2018 წლის განმავლობაში, რებრენდინგი გავაკეთეთ, გამოუშვით გაწოდებული კონვერგირებული პროდუქტები ბაზარზე, თუმცა გასაგებია, რომ აქ არ ჩერდებით, ვაპირებთ, რომ მუშაობა გავაგრძელოთ, ახალი ტექნოლოგიები შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებელს, როგორც მობილური, ისე ფიქსირებული კუთხით და შესაბამისად ის არსენალი, რომელიც ახლა შემოგვემატა, გვაძლევს საშუალებას, რომ კიდევ უფრო აგრესიულები ვიყოთ ბაზარზე და კიდევ უფრო მეტი სიახლოვე შევხვდეთ ერთ სივრცეში უფრო მეტი თქვენ შეთავაზება გაჩნდეს. რა თქმა უნდა, ეს არის ის მიმართულება, ჩვენ უკვე გამოვუშვით ბაზარზე ესეთი კონვერგირებული პროდუქტები, სადაც ვთავაზობთ როგორც მობილურ, ისე ფიქსირებულ მომსახურებას, მაგრამ თავარია, რომ ჩვენ გვინდა, რომ გქონდეს როგორც ტექნოლოგიურად წამყვანი გამართული და წამყვანი პროდუქტები ბაზარზე, ასევე მომსახურების მხრივად ვიყოთ ლიდერი და შევქმნათ ეკოსისტემა, რომელიც ჩვენს მომხმარებელს საშუალებას მისცემს, რომ გაცილებით უფრო მეტი მომსახურება მიიღოს ჩვენი კომპანიისგან და გაცილებით უფრო მეტად კმაყოფილი იყოს და შესაბამისად ჩვენთვისაც ეს გვაძლევს საშუალებას, რომ მომხმარებელის კმაყოფილებაზე უფრო უკეთესად ვიზრუნოთ. ერთ-ერთი ესეთი მიმართულება იქნება ფინანსური სერვისები. ჩვენ უკვე დავიწყეთ წელს TBC დაზღვევასთან ერთად ერთობლივი პროექტი, რომელსაც ვყიდით დაზღვევის პროდუქტებს, მაგრამ ზოგადად ფინანსური მომსახურებაც ვფიქრობთ, რომ იქნება ეს ერთი წამყვანი პროდუქტია. პირდაპირ შეგიძლია რომ
ერთიან მოუგორო ბევრი საქმე. არა, ტელევიზორიდან შეიძლება დაზღვა. რაც შეეხება ინვესტორებს, რა იყო მათთვის მთავარი, როდესაც კომპანიები ემუშავებოდნენ მათ კომპანიის გრადი განვითარება, თუნდაც შეოსელის შერწყმის პროცესები, რა იყო მათთვის მნიშვნელოვანი, როდესაც ევროობლიგაციებს, ასე ვთქვათ, და ინვესტირებას აკეთებდნენ თქვენს კომპანიაში. პირველში მინდა აღვნიშნო, რომ თითქმის არ გვიწევდა საქართველოზე საუბარი. ანუ იმდენ კარგად იცნობდნენ ინვესტორები საქართველოს და იმდენ უკვე კარგია რომ საქართველოს მთავრობის რკინიგზის ნავთობის და გაზის კორპორაციის საქართველოს ბანკის რამდენიმე ობლიგაცია უკვე ბაზარზე არსებდა ჯორჯია კაპიტალის ობლიგაცია ბაზარზე არსებობდა შესაბამისად უკვე სამუშაო დიდი ნაწილი უკვე არის და ძალიან კარგად იცნობენ საქართველოს და პირიქით არის მოთხოვნა კიდევ უფრო მეტ და მეტ ინსტრუმენტზე რომელიც საქართველოსთან გამოვა ანუ იმაზე ფაქტობრივად ძალიან ბევრ ჩვენ საუბარში აღნიშნული იქნა რომ ელოდებიან ახალ გამოშვებას. ეს თქვენც გაგიჩნდათ ინტერესი ამ ნაწილში. რა თქმა უნდა ჩვენ გამოვუშვით ეს ობლიგაცია და სამომავლოდ შეიძლება მაგაზეც ვიფიქროთ რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა ეს ეტაპი წარმატებით გავიაროთ. ანუ ინვესტორების მხრიდან ძალიან დიდი ინტერესია საქართველოს მიმართ. იმიტომ რომ ხედავენ რომ საქართველო არის ალბათ რეგიონში ყველაზე კარგად მართული ეკონომიკა, ლარის კურსი არის საკმაოდ გრადი სხვა ქვეყნებთან შედარებით, კომპანიები რომლებიც გადიან საერთაშორისო ბაზარზე კარგად იმართებიან, გამჭვირვალეები არიან ავტოკომუნიკაცია ინვესტორებთან და შესაბამისად ეს მოთხოვნა არის. მაგრამ ეს რაც შეეხება საქართველოს თვითონ კომპანიასთან შედარებით, თქმა უნდა, ფინანსური მდგრადობა, ძლიერი ინვესტორი, გამჭვირვალეობა, კარგი ფინანსური მაჩვენებლები, ბაზრის სტრუქტურა და სხვა შორის რეგულაციას ბაზარზე, რომელიც არის ერთ-ერთი წამყვანი რეგიონში და გამჭვირვალე და ევროკავშირის სტანდარტებთან მიახლოვებული, რომელიც სრულად იქნება ინტეგრირებული უკვე ევროკავშირის დირექტივებთან ამ წლის ზაფხულიდან, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო. ანუ ამასაც უყურებენ რეგულატორი, აუცილებლად როგორია ქვეყანაში. აუცილებლად, იმიტომ რომ ინვესტორებისთვის რომელიც ამას ყიდულობენ, ფაქტობრივად უნდა დაიჯერონ როგორც საქართველოს, ისე სექმეთის დღევანდელობა და მომავალი. და შესაბამისად ახლა რეგულაციაც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და ამ მხრივ კარგია რომ გვაქვს მაღალი დონის რეგულაცია. დაახლოებით რა შეელოდებით ამ 200 მილიონის სრულად დათვისებას ინვესტორების მხრიდან და არის თუ არ შესაძლებლობა რომ გაზარდოთ ამ შემთხვევაში თქვენი ევროობლიგაციები? ჩვენ უკვე ერთწოდებული პრაისინგი გავაკეთეთ ამ კვირაში. მომავალ კვირას იქნება ეგრეთ წოდებული closing-ი, როდესაც უკვე დაიხურება ტრანზაქცია და ჩაირიცხება თანხა. გაზდას არ ველოდებით, $200 მილიონი უკვე დაფიქსირებულია და რამდენ პროცენტზე გამოჩნდა ამ დროისათვის რომ იქნება თქვათ ყიდვა? თანხა სრულად შევსებულია. ამ კვირაში უკვე pricing-ის დღეს, რომელიც სამშაბათს იყო, თანხა მთლიანად იქნა შევსებული. პირველივე დღეს კი, ზოგადად ეს ერთ დღეში ხდება. მოთხოვნა დაფიქსირდა გაცილებით იმაზე მეტი ვიდრე ჩვენი განთავსებას ვაპირებდით, თუმცა განთავსების თანხა არ გაგვიზრდია და შესაბამისად გადანამანაწილეთ ინვესტორებს შორის და მომავალ სამშაბათს ეს უკვე მოხდება ეს closing-ი, შესაბამისად თანხაც ჩაირიცხება და წარმართვა თანხის როგორც მოგახსენეთ იქნება ცეცხლების დაფარვაზე და კომპანიის მომავალ განვითარებაზე. ძალიან მნიშვნელოვანი რამე ახსენეთ რომ ინვესტორებს აქვთ უკვე ინტერესი და აქვთ სურვილი რომ ქართული კომპანიების ფასიანი ხალხები შეიძინონ და ამ ყოველ შემთხვევაში ეს ინტერესი არსებობს. როდესაც ქართულ საფონდო ბირჟაზე საუბრობთ ხოლმე და მათ შორის თქვენთანაც ასეთი რაღაც არ ვიცი რაღაც ჩამოყალიბებული აზრია რომ თქვენ ინვესტორებს აქვთ ინტერესი მათ სურთ დივერსიფიკაცია საკუთარი დანაზოგების და მათ შორის საქართველოსში უნდათ რომ ინვესტორები გააკეთონ, მაგრამ ამბობენ რომ ცირა აქ შემოვიდეთ არ არის ანუ გასაყიდი არაფერია და პირიქით თქო ქართული კომპანიები ამბობენ რომ ანუ მყიდველი არ არის და იმიტომ აი საფონდო ბირჟაზე გასვლა ასე ვთქვათ ერიდებიან და მაინც ტრადიციულ თქო საბანკო დაკრეტებას მიმართავენ და მიდიან იქ განსხვავება უპირატესობები ასე ვთქვათ და დღეს რეალური მდგომარეობა აი ქართულ საფონდო ბირჟასთან მიმართებაში თუ შეიცვალა ასე ვთქვათ მას შემდეგ რაც თქვენ უკვე გამოცდილი ემიტენტი ხართ საქართველოს საფონდო ბირჟის.
აქ რა თქმა უნდა რამდენიმე სტრუქტურული პრობლემა გვაქვს, სადაც როგორც საფონდო ბიძაშს ეროვნული ბანკი მუშაობენ იმის განვითარებისთვის, რომ ინფრასტრუქტურა იყოს იქნას განვითარებული, უცხოელი ინვესტორებისთვისაც ჩვენ რა თქმა უნდა გვისაუბრია ამ თემაზე. არ არის მარტივი საქართველოში ინვესტირება ქართულფასიან ქაღალდებში, მაგრამ მას შემდეგ რაც იქ შეიქმნება შესაბამისი ინფრასტრუქტურა ეს უფრო გამარტივდება, მაგრამ რა თქმა უნდა გზომის ფაქტორიც არის. იმიტომ რომ ჩვენი 200 მილიონი დოლარიც ძალიან პატარა ტრანზაქცია საერთაშორისო ბაზარზე. ფაქტობრივად მინიმალური ზომა. მინიმალური ზომა და ჩვენთვისაც სირთულეს წარმოადგენდა ზუსტად ის რომ 200 მილიონიანი ტრანზაქცია განვახორციელებინა და გვეწონა ინვესტორები რომ ჩვენ საკმაოდ დიდი კომპანია ვართ იმისთვის რომ წარმატებით ვემუშაოთ. ზოგადად ითვლება რომ 300 მილიონი დოლარი ეს არის ეს ზღვარი რომლის შემდეგ უკვე ობლიგაცია გაწოდებულ benchmark-ში შედის და შესაბამისად გაცილებით უფრო მეტ ინვესტორს აქვს საშუალება რომ იყიდოს. ის ინვესტორების ბაზა რომელიც მოახერხეთ მოგგროვებინა კიდევ უფრო შთამბეჭდავია იმის გამო რომ benchmark-ში ჩვენი ობლიგაცია არ შედის. ზოგადად დავუბრუნდეთ ქართულ ბირჟას, შესაბამისად ქართული ემიტენტების უმრავლესობა ვერ დააკმაყოფილებს ამ მოთხოვნებს, შესაბამისად ფასიანი ქაღალდები რომელიც გამოვა ბირჟაზე იქნება მცირე ზომის. ანუ ის ინვესტორების არეალი რომელსაც შეიძლება თამაში ინვესტირება, რა თქმა უნდა მცირე იქნება, მაგრამ ეს აუცილებლად გაიზრდება. თუ როდესაც შეიქმნება პირობები იმისთვის რომ ის ინვესტირება მოხდეს, როდესაც იქნება კომპანიები გამჭვირვალეები იქნება რეიტინგიც ექნებათ, ბირჟაზე ინფრასტრუქტურა ექნებათ, ინვესტორებს შეეძლებათ რომ ეს ობლიგაციები დაიჭირონ ეგრეთ წოდებულ კლირინგულ სისტემებში, ეს Euroclear იქნება თუ Clearstream-ი, მას შემდეგ უკვე გაიზრდება არეალი, მაგრამ ეს არის მე მგონი გარდაუვალი პროცესი და ქართული ბირჟა და ჩვენი გამოცდილებიდან შეგვიძლია ვთქვათ რომ ქართული ბირჟა ეს არის ძალიან კარგი პედესტალი იმისთვის რომ კომპანიები განვითარდეს ესა პირველი ეტაპი იმისთვის განვითარდნენ და შემდეგ უკვე საერთაშორისო ბაზრებზე წვდომას გაუშვეს და მით უმეტეს თუ ეს წვდომა ქართული ბირჟის მეშვეობითაც იქნება, რა თქმა უნდა კიდევ უკეთესია. წარმატებას გისურვებთ. არა მხოლოდ ამ მიმართულებით, ბევრ საინტერესო პროექტს ველოდებით თქვენგან და სიახლეებს ეტაპობრივად, რომელსაც ჩვენს მაყურებელს აუცილებლად გავაცნობთ ხოლმე. ილია ენუქაშვილს სექნეტის სტრატეგიული პროექტების სამსახურის უფროს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. ახლა ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავთ, კიდევ ერთი კომპანიის შესახებ უნდა მოგიყვეთ. iSpace-ი ეს არის ერთადერთი Apple Premium reseller-ის მაღაზია საქართველოში, რომელიც მომხმარებელს შენაძენზე სხვადასხვა საჩუქრებს, აქციებსა და ფასდაკლებებს თავაზობს. აი რას გულისხმობს ეს შეთავაზებები და როდიდან ამოქმედება ის მაღაზიის სიახლეებს მარიამ ადამია გაგვეცნობს. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება iSpace-ში, მაღაზიაში, რომელიც საქართველოში Apple-ის ერთადერთ პრემიუმ რესელერს წარმოადგენს და მდებარეობს სავაჭრო ცენტრ გალერეა თბილისის მეორე სართულზე. მაღაზიაში წარმოდგენილია Apple-ის მხოლოდ ოფიციალური პროდუქცია. ამასთან ერთად სხვადასხვა მაღალი კლასის აქსესუარები, მათ შორის Beats-ი, Marshall-ი, JBL-ი და Marley. iSpace-ში მომხმარებლებს დახვდებათ Apple-ის პროდუქციის ყველაზე ფართო არჩევანი, ხოლო კონსულტაციას გაუწევენ Apple-ის მიერ დატრენინგებული ექსპერტები. სხვა კონკურენტებისგან განსხვავებით ჩვენი უპირატესობა ის არის, რომ პროდუქცია არის მხოლოდ Apple-ის ოფიციალური პროდუქცია, რომელზეც ვრცელდება საერთაშორისო გარანტია, თუმცა ამასთან ჩვენ ვხვდებით აქსესუარებს, რომელშიც წარმოდგენილია სხვა ბრენდებიც, როგორც არის Beats-ი, Marley, Marshall-ი და JBL-ი და ასე შემდეგ. ამასთან ის უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენთან არის Apple-ის ყველაზე დიდი ასორტიმენტი. დღეიდან მაღაზია iSpace-ი მომხმარებელს სხვადასხვა ტიპის საინტერესო შეთავაზებასა და აქციებს თავაზობს, რომლის ფარგლებშიც შენაძენზე Beats-ის ბრენდის საჩუქარსა და ფასდაკლებებს მიიღებენ. შემოთავაზება ვრცელდება როგორც MacBook-ებზე, ასევე iPad-ებსა და iPhone-ებზე. პირველ რიგში ეხება MacBook-ების არჩეულ მოდელებს, რომელზეც ვრცელდება როგორც ფასდაკლება, ასევე საჩუქარი და საჩუქარი არის ძალიან კარგი შეთავაზება. ეს არის Beats-ის ყურსასმენები ორიგინალი, რომლის საშუალო ღირებულება შეადგენს 250-დან 500 ლარამდე. რაც შეეხება iPhone-ებს, შერჩეულ მოდელებზე ვრცელდება როგორც ფასდაკლება, ასევე საჩუქრად მომხმარებელი მიიღებს 100 ლარიან სასაჩუქრებარაც, რომელიც შეუძლია გამოიყენოს iSpace-ში ნებისმიერი აქსესუარის შესაძენად. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან კარგი შეთავაზება გვაქვს iPhone 10s-სა და 10s Max-ზე. აქცია მოქმედებს iPad-ებზეც და შერჩეული მოდელის შეძენის შემთხვევაში ფასდაკლებასთან ერთად ორიგინალი кейსები გადმოგეცემათ.
შემოთავაზება გვაქვს iPad Pro-ზე 10.5 ინჩიანზე, რომელიც გამოირჩევა საკმაოდ ძლიერი პროცესორით და მაღალი ხარისხის რეზოლუციით. iPad Pro-ს საჩუქრად მოყვება Apple-ის ორიგინალი ქავერები, რომელიც ცალკე შეძენის შემთხვევაში მომხმარებელმა უნდა გადაიხადოს 250 ლარი. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ iSpace-ში ნაყიდ ყველა პროდუქციაზე ვრცელდება Apple-ის საერთაშორისო ოფიციალური გარანტია, რომელსაც საქართველოს ბაზარზე ემსახურება Apple-ის ავტორიზებული სერვის პროვაიდერი iSupport-ი. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. წლის წინ საქართველოში ჩამოვიდა და დარჩა იმისთვის, რომ აეშენებინა ანაკლია და პროცესში აქტიურად ჩაერთო კიდეც. წარმოშობით შვედი რონი სელბერგი, ანაკლიის განვითარების კონსორციუმის სამშენებლო მენეჯმენტის გენერალური დირექტორი და დღეს ის საქმიანი სტუმარი იქნება. პროექტი, რომელიც საქართველოს ეკონომიკური სიძლიერისთვის თუ პოლიტიკური გამართულებისათვის უმნიშვნელოვანესია, დღეს განსაკუთრებულ ეტაპზეა. რამდენიმე დღის წინ ამ წეების შემოყვანის ტენდერში გამარჯვებული კომპანია გამოვლინდა. უმნიშვნელოვანესი საინჟინრო გადაწყვეტილებების მთავარი შემოქმედი ანაკლიაში საქმიანი ეთრის შემოგვერდა წარმოგიდგენთ რონი სოლბერგს, ანაკლიის განვითარების კონსორციუმის სამშენებლო მენეჯმენტის გენერალურ დირექტორს. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მინდა გითხოთ, როგორ აღმოჩნდით ანაკლიაში და რატომ დარჩით 5 წლის წინ საქართველოში მთელი ამ ხელა დროით? This is my second project in. ეს არის ჩემი მეორე პროექტი საქართველოში. Building a hydropower. დავიწყე ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა აჭარაში 2.5 წლის წინ. ძალიან მომეწონა საქართველო. ყოველთვის მომწონდა ეს ქვეყანა.
when I was asked in 2017 მთხოვეს 2017 წელს მიმეღო მონაწილეობა ანაკლიის პროექტში, ჩემთვის საკმაოდ მარტივი იყო პასუხის გაცემა და აი ახლა უკვე აქ ვარ. სტუდიამდეც მოხვედით. თქვენ ახსენეთ ჰიდროსადგური რა სხვაობა არის და რა გამოწვევების წინაშე აღმოჩნდით, როდესაც ამ პროექტთან დაკავშირებით თქვით თანხმობა რამდენიმე წლის წინ? No, as a project is very much the same. პროექტი თითქმის ანალოგიურია, გამოწვევებიც მსგავსია, პროექტის მენეჯმენტი და სხვადასხვა ტექნიკური საკითხები კი განსხვავდება. მე არ ვარ ექსპერტი ამ მიმართულებით, მაგრამ ჩვენ გვყავს შესაბამისი გამოცდილების მქონე გუნდი დიზაინერებისა, შესაბამისად ჩემი მთავარი ამოცანაა, რომ ეს მიმართულება მივცემ პროფესიონალებს, მივყვეთ განრიგს. ბევრს საუბრობენ ხოლმე იმასთან დაკავშირებით, რა გაკეთდა, რა არ გაკეთდა ანაკლიაში. მინდა რომ თქვენი ექსპერტული შეფასება და თქვათ უშუალოდ საქმეს ჩახედული ადამიანისგან მოვისმინო ინფორმაცია დღეს რა ეტაპზეა ანაკლიაში მდგომარეობა, რა იყო ამ წლების განმავლობაში გაკეთებული და სადამდეა სამუშაო პროცესი მიყვანილი? You know, Anaklia is a swampland. ანაკლიაში არის ჭაობიანი მიწა და როდესაც ახალ პორტს აშენებ bad quality land. ხშირ შემთხვევაში მუშაობა გიხდება ცუდი ხარისხის ნიადაგთან and it's cheap. შესაბამისად ეს ასევე ნიშნავს იმას, რომ უნდა მოვამზადოთ მიწა შემდგომი მშენებლობისათვის. ჩვენ უკვე დავიწყეთ 2017 წლის დეკემბერში ამის გაკეთება. მოვამზადეთ მიწა სამშენებლო სამუშაოებისათვის. ჩვენ უნდა აგვეშენებინა წყლის არხი, უნდა შეგვეცვალა მიწის ზედაფენები. As it's a soft land, it's და იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის საკმაოდ რბილი ნიადაგი. ჩვენ მოგვიხდა, რომ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, სამუშაოები ჩაგვეტარებინა იმისათვის, რათა შეგვეცვალა არსებული სიტუაცია. გასულ წელს ჩვენ ამოვტუმბეთ 4 მილიონამდე კუბური მეტრის რაოდენობის მიწა და ამის მთავარი მიზანი იყო სწორედ ის, რომ გაგვემყარებინა ეს ნიადაგი, რომელიც იქ არის, რათა ყოფილიყო შესაბამისობაში მშენებლობასთან. ამას სჭირდება, რა თქმა უნდა, დრო, სექტემბრიდან ნოემბრამდე პერიოდი მოვანდომეთ ამ სამუშაოებს, ამ მომენტისათვის კი ქვიშა ძალიან გვეხმარება და გაზაფხულისათვის დაახლოებით გაზაფხულის ბოლოსათვის ჩვენ სავარაუდოდ მოვრჩებით ჩვენ სამუშაოებს და უკვე გადავინაცვლებთ მშენებლობებზე. კონსტრუქციულ სამუშაოები დაიწყება და რჩენილი არის მიწისქვეშა სამუშაოები ჯერ კიდევ რაღაცა ამოცულობით და მიწისედაც გასატარებელი იქნება სამუშაოები. მათ შორის გარემოს დაცვითი მიმართულებით, რომ არ მოხდეს ბუნებრივი ლანდშაფტის დაზიანება. აი რა დარჩა და რა თქვათ, აი შემოდგომამდე ან იქამდე ვიდრე სეზონი ისევ ზამთრის თქვათ კლიმატურ პირობებზე გადაეწყობა, რა არის გასაკეთებელი ამ მიმართულებით? You know, we are following not only the Georgian standards for ჩვენ მივყვებით არა მხოლოდ ქართულ სტანდარტებს გარემოს დაცვისათვის, არამედ საერთაშორისო სტანდარტებსაც. Banks to support the project with their standards we have to comply. გვეხმარებიან სხვადასხვა ორგანიზაციები და ისინი ძალიან დიდ აქცენტს აკეთებენ როგორც ამ პროექტზე, ასევე გარემოს დაცვაზე. შესაბამისად, ბევრი პროექტი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ დღეს და ვახორციელებდით 2017 წლიდან მოყოლებული, გულისხმობს იმას, რომ შეესაბამებოდეს ჩვენი საქმიანობა რეგულაციებს, სტანდარტებს, მოვამზადოთ ნიადაგის შესაბამისად, რათა არაფერი იყოს ყოველუბრალოდ დახარჯული. We are monitoring ჩვენ ვახდენთ მიწის ნიადაგის მდგომარეობის მონიტორინგს მუდმივად, იმისათვის, რათა შევამოწმოთ არსებობს თუ არა რაიმე საფრთხე, ასევე არქეოლოგიური გამოკვლევები ჩავატარეთ. იმაში დასარწმუნებლად არის თუ არა რაიმე სახის სიმდიდრე მიწის ქვეშ, რათა არ დაზიანდეს. To make sure that everything და ყველანაირ კონტროლს ვახორციელებთ იმისათვის, რომ დავწმუნდეთ, რომ ყველაფერი არის მზად და რაიმე არ დაზიანდეს, ისეთი რამ, რაც არის ღირებული.
archaeological და წარმოადგენს არქეოლოგიურ ღირებულებას. და საბედნიეროდ ჩვენ არაფერი არ გვიპოვია ამ მიმართულებით, რასაც შეიძლება ღირებულება ჰქონდეს. და დარწმუნებული ვართ, რომ არაფერს დავაზიანებთ ამ პროცესის განმავლობაში. სამშენებლო პროცესის შემადგენელი ნაწილია ის ტენდერები, ის ინტერესთა გამოხატვა, რომელიც გამოცხადებული იყო, ანა მახსენა, რომ Hyundai-მ გაიმარჯვა ამ წეების ტენდერში. კომპანია Hyundai-ზე რომ გითხრათ მის ასე ვთქვათ გამოცდილებაზე, რა მნიშვნელობის არის ის ანაკლიის პორტში და მისი მომავალი განვითარებისთვის? The contract we awarded to Hyundai was for the main cranes of the port, and we needed to award ტენდერში გაიმარჯვა Hyundai-მ და ჩვენ ჭირდება ახალი ამწეები, რათა ვიმუშაოთ და განვაგრძელოთ ჩვენი სამუშაოები შესაბამისად. ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა საკმაოდ მაღალ კონკურენტუნარიან ტენდერში, სადაც რამდენიმე კომპანიაც მონაწილეობდა, მივიღეთ ხუთი ძირითადი მონაწილე და ყველა მათგანი იქნა შეფასებული ძალიან ობიექტურად და ამწე არის ძალიან მნიშვნელოვანი მანქანა იმისათვის რომ წარმართოთ ჩვენ საქმიანობა და ავარჩიეთ Hyundai, რადგან ის ძალიან კარგად არის ცნობილი საკუთარ საქმიანობაში და არის კომპეტენტური და ისინი წარსულში ძალიან ბევრ ამწეს ქმნიდნენ შესაბამისად ძალიან მაღალ დონეზე შესაბამისად ავარჩიეთ სწორედ მათთან თანამშრომლობა. ეს არის ის კომპანია რომელსაც ვენდობით და მათაც დაამტკიცეს სხვადასხვა პროექტების განმავლობაში რომ გააჩნიათ მაღალი სტანდარტები. ცხადია მიყვებით რაღაც სტრატეგიას, რომელიც წინასწარ იყო გაწერილი და გეგმებს, რომელიც სამშენებლო მიმართულებით და საინჟინრო კუთხით არსებობს. როგორი ერთი ჩვეულებრივი სამუშაო დღე ანაკლიაში და დაგახვედრა თუ არა ანაკლიამ რაიმე სურპრიზები იყო თუ არა არაჩვეულებრივი სამუშაო დღეებიც? I had a lot of wonderful days. ძალიან ბევრი სასიამოვნო დღე გავატარე ანაკლიაში. პროცესი, რომელიც ამჟამად მიმდინარეობს, არის ძალიან მძიმე, მასთან ახლავს სხვადასხვა დოკუმენტური სამუშაოებიც და მე ძალიან მინდა რომ ანაკლიაში უფრო მეტი დრო გავატარო, მაგრამ სამწუხაროდ დროის ლიმიტი არ მაძლევს ამის საშუალებას. და ახლა მუშაობთ მშენებლობის კონტრაქტზე, რომელიც 200 მილიონი დოლარის მოცულობის არის საერთაშორისო ორგანიზაცია თანამშრომლობს ამ მიმართულებით ჩვენთან და წლის ბოლოს დავიწყებთ შემდეგ ეტაპს პროექტის ფარგლებში. მხოლოდ და მხოლოდ პოზიტიური სურპრიზები მქონდა ანაკლიაში. ეს არის ძალიან სასიამოვნო ადგილი, ადამიანები არიან მეგობრულები და პორტი, რომელზეც რამდენიმე წლის განმავლობაში საუბრობდი, ამ პორტს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი და მას აქვს ძალიან პოზიტიური შეფასება ამ ეტაპზე. როგორც ადგილობრივი მოსახლეობისგან, ასევე ექსპერტებისგანაც ჩვენ შევეცადეთ, რომ ადგილობრივი კომპანიები დაგვექირავებინა და ადგილობრივი მოსახლეობის წარმომადგენლები ამ წეებისათვის ჩვენ გვჭირდება, რა თქმა უნდა, საერთაშორისო უფრო მეტი დრო გაატაროთ ანაკლიაში უახლოეს მომავალში. წარმატებებს გისურვებთ და მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. საქმიანი დილის სტუმარი იყო რონი სოლბერგი, ანაკლიის განვითარების კონსორციუმის სამშენებლო მენეჯმენტის გენერალური დირექტორი. ახლა ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, კიდევ ერთი საინტერესო თემა გვაქვს თქვენთვის. 1000 წლების გამოწვევის ფონდის მიერ ორგანიზებული ინოვაციის კონკურსის გამარჯვებულები უნდა გაგაცნოთ. სკოლის მოსწავლეები საკუთარი გამოგონებებით იყვნენ წარმოდგენილები ამ კონკურსში და გამარჯვებული გუნდი TBC ბანკის დაფინანსებით NASA-ს კოსმოსური ცენტრის უნივერსიტეტის სასწავლო პროგრამაში მიიღებს მონაწილეობას. ვინ გაიმარჯვა და როგორი იყო მათი ემოციები? ლევან თაღიაშვილი გაგვიზიარებს ყველა ამბავს. გამარჯვებული გუნდი გახლავთ პროექტი ფარმის პარკ ლაბირინთი.
1000 წლეულის ინოვაციის კონკურსს, რომელსაც 5 წლიანი ისტორია აქვს, ახალი გამარჯვებული გუნდი ჰყავს. კონკურსი ახალგაზრდებში საბუნებისმეტყველო მეცნიერებებისა და ტექნოლოგიების მიმართულებით ინოვაციური იდეების წახალისებას ემსახურება. მეორე და მესამე ადგილზე გასული გუნდები საერთაშორისო სამეცნიერო ბანაკში მიიღებენ მონაწილეობას. გამარჯვებულები კი არც მეტი, არც ნაკლები NASA-ს კოსმოსური ცენტრის სასწავლო პროგრამის სრულფასოვანი წევრები გახდებიან. პროგრამის, რომლის იდენტურ კურსსაც NASA-ს ასტრონავტები გადიან. სკოლის მოსწავლეები ამერიკის აერონავტიკის და კოსმოსური სივრცის კვლევის სააგენტოში მოხვედრას TBC ბანკის ფინანსური მხარდაჭერით შეძლებენ. გამოვავლინეთ მოსწავლეებისგან შემდგარი 3 ინოვატორი გუნდი, რომელიც სხვადასხვა პრიზებით დაჯილდოვდა. პირველ ადგილზე გასული გუნდი წელს გაემგზავრება NASA-ში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და კოსმოსური ცენტრის უნივერსიტეტის საზაფხულო პროგრამაში მიიღებს მონაწილეობას. ახალგაზრდებმა შექმნეს პროექტები, ჯამში 400-ზე მეტმა მოსწავლემ მიიღო მონაწილეობა წელს ამ კონკურსში და 13 გუნდი გადავიდა მეორე ეტაპზე. 13 ინოვაციური პროექტი, რომელიც შეარჩია დამოუკიდებელმა ჟიურიმ, გახლავთ ყველა ინოვაციური და პოტენციურად აქვს შესაძლებლობა, რომ მოხდეს ამ პროექტების უფრო განვითარება და შემდგომ კომერციალიზაცია. TBC ბანკი არის ის პარტნიორი, სწორედ რომელიც ამ ბავშვებს უშვებს NASA-ში სასწავლებლად მათ უნივერსიტეტში. ძალიან მნიშვნელოვანი მგონია, იმიტომ რომ ყველანაირი შეხება სუპერ თანამედროვე გარემოსთან და NASA სწორედ ერთ-ერთი ის ინსტიტუტია მსოფლიოში, რომელიც ალბათ თანამედროვეობის წინა პლანზე დგას, არის ძალიან მნიშვნელოვანი და ბავშვები, რომლებიც იქ სწავლენ და ამ გამოცდილებას მიიღებენ, ხალხს გაიცნობენ, თავისნაირ ახალგაზრდებს გაიცნობენ, ეს არის ინვესტიცია მომავალში და მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ყველანაირად წაადგება ეს მათ. ბარნის Smart ლაბირინთი. ასე ქვია გამარჯვებულ გუნდს, რომლის გამოგონებაც ლაბორატორიულ კვლევებს გაამარტივებს და მკვლევარების ენერგიაც უფრო პრიორიტეტულ საკითხებზე დაიხარჯება. თავიდან ხდება თაგვების ჩასმა თავის კონტეინერებში. ჩვენი რობოტი იღებს მას და სვავს მაგიდის ცენტრში, როგორც წესია. ეს არის თაგვისთვის სტრესული გარემო და ამიტომ ის იწყებს სამიზნე უჯრის ძებნას. როდესაც იპოვის სამიზნე უჯრას, ის მასში ჩადის. ამასობაში ჩვენი კამერა, რომელიც არის დამაგრებული მაგიდის ზემით, იწერს მის სრულ ტრაექტორიას და თაგვის ჩაძრომისთანავე იკვეთება ლაზერი, რომლის შემდეგაც მისი ტრაექტორია და ინფორმაცია იბეჭდება პრინტერზე. ამ გამარჯვებას ნამდვილად არ ველოდი და NASA-ზე ყოველთვის ვოცნეობდი, ჩემი საოცნებო ადგილი არის და იქ წასვლა დარწმუნებული ვარ, აზრს რა გვაუწყდება. ადამიანი რაციონალური არსებაა და მგონი მაგის დრო და ენერგია არ უნდა იხარჯებოდეს ისეთ რუტინულ სამუშაოში, როგორიც არის თაგვის ასმა, შემდეგ კამერის ჩანაწერი საათობრივად გაანალიზება და ვფიქრობთ ეს საქმე ჩვენ მოუხსენით ბიოლოგებს. აქ მოხვედრაზე ბევრი ადამიანი ოცნებობს, თუმცა ეს ის შემთხვევაა, როდესაც ოცნება ძალიან რეალური და ხელშესახებია. მოსწავლეები NASA-ში ზაფხულში გაემგზავრებიან. ვინ იცის, იქნებ ერთ დღეს ეს ხომალდი სწორედ ქართველმა ასტრონავტმა მართოს. მეტიც, იქნებ ის ადამიანი ან ადამიანები ახლა ამ ბავშვებს შორის არიან. ერთ-ერთი ტელეკომპანიის ეთერში დებატებისას პარლამენტის წევრებმა გიორგი ვოლსკიმ და ნიკა მელიამ ადმინისტრაციულ ხარჯებზე ისაუბრეს და ამასთან დაკავშირებით განსხვავებული მონაცემები დასახელდა ორივე მხრიდან. ვოლსკი ამბობს, რომ 2012 წელთან შედარებით მინისტრების ხელფასები მნიშვნელოვნად არის შემცირებული, ასევე მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით შემცირებულია მთლიანი ადმინისტრაციული ხარჯებიც. ამ განცხადების საპასუხოდ ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრმა ნიკა მელიამ თქვა, რომ 685 მილიონი ლარით გვაქვს ადმინისტრაციული ხარჯი გაზრდილი, რაც ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება მოსული. წინა ხელისუფლების დროს კი შტატების რაოდენობა 101,000 იყო, 2018 წელს ეს რაოდენობა 116,000 ამბობს მელია. განცხადებების სიზუსტე ფაქტ-ჩეკმა გადაამოწმა და საფუძვლიანი ანალიზით წარმოადგინა. სწორედ ამ მიმოხილვით თათია ჩაფეჩაძე გვერდება ახლა სტუმართან ერთად ეთერში. თათია, დილა მშვიდობისა. რომელი დეპუტატების მიერ მოყვანილი რიცხვები არის ჯამში სიმართლე? ხო, ცოტა შორიდან დავიწყოთ, მოდი და საფუძვლიანი ინფორმაცია მივაწოდოთ მაყურებელს. ადმინისტრაციული ხარჯების დროშის ცვლილების ტენდენციის ანალიზისთვის მიღებული არა ნომინალური, არამედ ფარდობითი მაჩვენებლების განხილვა მთლიან შიდა პროდუქტთან ან ბიუჯეტის ასიგნებებთან მიმართებით. ხარჯების ნომინალური მაჩვენებლის 7 წლიან პერიოდში შედარება კი არასწორია, ვინაიდან ამ პერიოდში ერთი მხრივ იზრდება ბიუჯეტის შემოსულობების და გადასახადების ნომინალური მაჩვენებლები, ხოლო მეორე მხრივ არ არის ინფლაციის ფაქტორი გამორიცხული. ამრიგად გიორგი ვოლსკის მიდგომა ამ მიმართულებით სწორია, რადგანაც ხარჯების ფარდობით მაჩვენებლებზე საუბრობს, შესაბამისად ნიკა მელიას მიერ ნომინალური მაჩვენებლების შედარება ზუსტ სურათს არ იძლევა.
უფრო დეტალურად კი რომ მივყვეთ 2019 წელს ნაერთი ბიუჯეტის ადმინისტრაციული ხარჯების გეგმა 3.334.000 ლარია დაგეგმილი, რაც ამავე წლის საპროგნოზო მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით 7.4%-ია, ხოლო ბიუჯეტის მიმდინარე ხარჯებში 32.7%-იანი წილი უკავია. 2012 წელს ადმინისტრაციული ხარჯების ნომინალური მაჩვენებელი 2.500.000 ლარს შეადგენდა, რაც მშპ-ს 9.6% იყო, ხოლო მიმდინარე ხარჯების 38.5% შეადგენდა. ესე იგი 2012-2019 წლებში ნაერთი ბიუჯეტის ადმინისტრაციული ხარჯების ფარდობითი მაჩვენებლები შემცირებულია. კონკრეტულად ამ პერიოდში ადმინისტრაციული ხარჯების წილი მშპ-სთან 2.2 პუნქტით, ხოლო მიმდინარე ხარჯებთან მიმართებით 5.8 პუნქტით. მათ შორის შრომის ანაზღაურების შეფარდება მთლიან შიდა პროდუქტთან 0.7% პუნქტით, ხოლო საქონელი და მომსახურება 1.5 პუნქტით. მსგავსად ნაერთი ბიუჯეტისა სახელმწიფო ბიუჯეტის ადმინისტრაციული ხარჯების ფარდობით მაჩვენებლებს კლების ტენდენცია ახასიათებს. 2019 წლის გეგმის მიხედვით ადმინისტრაციული ხარჯების ნომინალური მაჩვენებელი 2.688 მილიონზე ცოტა მეტ შეადგენს, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის საპროგნოზო მაჩვენებლის 6%-ია. ბიუჯეტის ეს ხარჯი 2012 წელს 2.400.000.400 ლარი იყო, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 8.1%-ია. ამრიგად 2012-2019 წლებში სახელმწიფო ბიუჯეტის ადმინისტრაციული ხარჯების წილი მთლიან შიდა პროდუქტთან 2.1% პუნქტით მცირდება. ასევე ამავე პერიოდში სახელმწიფო ბიუჯეტის შრომის ანაზღაურების ფარდობითი მაჩვენებელი 4%-დან 3.3%-მდე იკლებს, ხოლო საქონელი და მომსახურება კი 4.1%-დან 2.7%-მდე. აქვე გეტყვით, რომ ბოლო წლებში ნაერთი ბიუჯეტის ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება ძირითადად სახელმწიფო ბიუჯეტში აღნიშნული ხარჯების შემცირებას უკავშირდება, ვინაიდან თვითმმართველი ერთეულების ბიუჯეტის ადმინისტრაციული ხარჯების წილი მშპ-სთან 2012-2019 წლებში მხოლოდ 0.1 პუნქტით მცირდება, ხოლო სახელმწიფო ბიუჯეტის 2.1% პუნქტით. სახელმწიფო ბიუჯეტში ადმინისტრაციული ხარჯების ფარდობითი მაჩვენებლების არსებითი კლება 2017 წლიდან იწყება, როცა ეს მაჩვენებელი 0.8%-ით შემცირდა, ხოლო შემდეგ წლებში 0.6 და 0.4 პუნქტებით. 2007 წლის ნოემბერთან მინისტრის შრომის ანაზღაურება იყო 3.540 ლარამდე გაიზარდა. ამოდენობის სარგოს მინისტრები 2018 წლამდე იღებდნენ. ამავე პერიოდში მინისტრებს შეეძლოთ პრემიისა და დანამატების მიღებაც, რომლის ოდენობა 2013 წლამდე შეზღუდული არ იყო. 2011-2012 წლებში მინისტრების მიერ პრემია დანამატების სახით მიღებული შრომის ანაზღაურება საშუალოდ თანამდებობრივი სარგოს სახით მიღებული სტოლი იყო. 2013 წლის მარტში პრემიერ-მინისტრის ბრძანებით მინისტრების მუდმივი ყოველთვიური დანამატი 4.325 ლარით განისაზღვრა. შესაბამისად 2013 წელს მინისტრების მიერ მიღებული შრომის ანაზღაურება ყოველთვიურად 7.875 ლარს შეადგენდა. აღნიშნული დანამატების მოცულობა 2014 წლიდან 2.710 ლარამდე მცირდება. ამგვარად 2014-17 წლებში მინისტრების შრომის ანაზღაურების სახით 6.250 ლარს იღებდნენ. როგორც გრაფიკებიდან დაინახავთ, ახლა 2014-2019 წლებში მინისტრების ყოველთვიური შრომის ანაზღაურება 6.250 ლარს შეადგენს, რაც უფრო ნაკლებია, ვიდრე 2011-2013 წლებში არსებული ანაზღაურება. რაც შეეხება დასაქმებულთა რაოდენობას, 2012 წელს სახელმწიფო ბიუჯეტის მხრივ დაწესებულებებში მომუშავეთა რიცხოვნობა 103.000 პირი იყო, ხოლო 2019 წელს ბიუჯეტის გეგმით ეს მაჩვენებელი 112.100 ადამიანია. ამ პერიოდში სახელმწიფო ბიუჯეტში არსებული მაჩვენებლების მიხედვით მომუშავეთა რაოდენობა 9.100-ით არის გაზრდილი, რაც შეეხება სახელმწიფო ბიუჯეტის მხრივ დაწესებულებებში მომუშავეთა რიცხოვნობაში საჯარო მოხელეების რიცხვს 2012 წლიდან დღემდე 38.2%-დან 54.300-მდე გაიზარდა. ეს ზრდა ძირითადად კანონის საფუძველზე ამ პერიოდში შექმნილ სიპებთან არის დაკავშირებული. ეგნატე შამუგია, ფაქტ-ჩეკის ანალიტიკოსი შემოგვიერთდება ახლა უკვე საქმიანი დილის ეთერში და მასთან ერთად გავაგრძელებთ ამ რიცხვებში გარკვევას და იმის გაგებას, ვინ იყო მტყუანი და ვინ მართალი, როცა განსხვავებულ რიცხვებს ასახელებდნენ. ეგნატე, მოგესალმებით, მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მეთოდოლოგია და გარკვეულწილად ის ინფორმაციები, რომელიც ფაქტ-ჩეკმა ანალიზში მოგვიყვანა, შევეცადეთ, რომ ჩვენ მაყურებელთათვის მიგვეწოდებინა. მაგრამ მოდი ახლა ცოტა უფრო მარტივად ავხსნათ, როგორ ითვლება, სწორად რა ითვლება და რომელი რიცხვი არის ზუსტი. გაიზარდა თუ შემცირდა ადმინისტრაციული რესურსი? მოგესალმებით პირველ რიგში.
დასაწყისისთვის უნდა ვთქვათ, რომ ნომინალურ მაჩვენებელს უნდა განვარტოთ ნომინალურსა და რეალურ მაჩვენებელს შორის რა განსხვავებაა და მით უმეტეს, როცა განცხადება ეხება 7 წლიან პერიოდს, ეს ყველაფერი, ანუ ამ შემთხვევაში გიორგი ვოლსკის მიდგომა სწორედ იმიტომ არის სწორი, რომ ის ფარდობით მაჩვენებელს იღებს და არა ნიკამელიას მსგავსად ნომინალურ მაჩვენებლებს, მსგავს ტიპის ანალიზი უნდა მოხდეს იმ მარტივი მიზეზით, რომ 7 წლის განმავლობაში დაახლოებით ფასების დონე გაიზარდა 20%-ით. ანუ თუ ჩვენ პირობითად რომელიმე საჯარო ადმინისტრაცია 7 წლის წინ მას რო ეფუნქციონირა და ამისთვის თუ სჭირდებოდა პირობითად რაღაც საკანცელარიო ნივთების რაღაც ქაღალდის სადღაც 10 შეკვრა ქაღალდს თუ პირობითად სჭირდებოდა 100 ლარი, მას უკვე 7 წლის შემდეგ სჭირდება 120 ლარზე უფრო მეტი. შესაბამისად, აქ ფასების ზრდის გამო მუდმივად იზრდება ეს ნომინალური მაჩვენებლები. ეს არ ნიშნავს, რომ დაუშვათ ეს პირდაპირ არ ნიშნავს იმას, რომ დაუშვათ უფრო მეტ ქაღალდს მოიხმარს ესა თუ ის ადმინისტრაცია ან უფრო მეტ სხვა სახის ადმინისტრაცია ხარჯებს. სწორედ აქედან გამომდინარე, არ არის რა თქმა უნდა იდეალური საზომი, მაგრამ ნომინალურ მაჩვენებლებთან შედარებით აბსოლუტურად უკეთესი საზომია მთლიან ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტთან შეფარდება ან ბიუჯეტის მთლიან ხარჯებთან შეფარდება და ამ კუთხით ხედავთ, რომ 2012 წლის შემდეგ ეს ხარჯები ბიუჯეტის ადმინისტრაციული ხარჯები და ძირითადად სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე ცირდება და ამავდროულად ხედავთ შემდეგ ტენდენციას, რომ მაგალითად ბიუჯეტში ბოლო პერიოდში იზრდება ადმინისტრაციული ხარჯები და ამის პარალელურად იზრდება ბიუჯეტის კაპიტალური ხარჯები, რაც ინფრასტრუქტურულ ხარჯებთან არის დაკავშირებული უმეტესწილად. სწორედ აქედან გამომდინარე გიორგი ვოლსკის განცხადება სრულად სიმართლეს შეესაბამებოდა და ნიკამელიას განცხადება იყო მეტწილად მცდარი. ის ამავდროულად იმ ნომინალურ მაჩვენებლებში შეცდა, რაც თვითონ დაასახელა. ნომინალური მაჩვენებლების შედარება მინიმუმ არის მცდარი და 7 წლიან პერიოდში მით უმეტეს. 7 წლიან პერიოდში მით უმეტეს, ახლა უფრო ძველს თუ შეადარებ მით უმეტეს, ანუ 2 წლიან პერიოდში ან 3 წლიანშიც შეიძლება იყოს. მაშინაც პრობლემა იქნებოდა იქ. რაც შეეხება მომუშავეთა რიცხოვნობას, კიდევ ერთი განცხადება იყო, რომ მომუშავეთა რიცხოვნობა გაზრდილია ადმინისტრაციულ მოწყობებში, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი ნაწილი, რასაც ნიკამელიას განცხადება თუმცა ხარჯების ნაწილში თქვათ შემცირებულია, მაგრამ მომუშავეთა რიცხოვნობა გაზრდილია, აი აქ გახდება. ეს მონაცემები რაც არის ჩვენ მიერ განხილული, სწორედ იმიტომ რომ განცხადებაც უშუალოდ ამას ეხებოდა, ეს არის სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯავი დაწესებულებებში დასაქმებული პირები. ანუ ვინ იგულისხმება აქ? აქ იგულისხმება ცენტრალური აპარატი, სამინისტროების ცენტრალური აპარატი, მის სისტემაში შემავალი საჯარო სამართლის იურიდიული პირები, კანონის საფუძველზე შექმნილი საჯარო სამართლის იურიდიული პირები, პოლიცია, სასაზღვრო პოლიცია, ასევე შედის პენიტენციურ სისტემაში მუშავე პირები და ასე შემდეგ, ანუ გარდა მასწავლებლებისა და ამ პერიოდში ანუ კი გაიზარდა 9000-ით კი გაიზარდა, მაგრამ ამასაც ჰქონდა გარკვეულწილად ობიექტური მიზეზები. თუ ჩავთვლით რაღაც პარლამენტის მიერ მიღებულ კანონს, რომელიც ითვალისწინებს საჯარო სამართლის იურიდიული პირის შექმნას, მსგავს მიზეზებს თუ ობიექტურ საფუძვლად ჩავთვლით და მე მგონი უნდა ჩავთვალოთ ამ შემთხვევაში ამ სტატიის ჭრილში სწორედ დიდწილად აქედან იყო ყველაფერი განპირობებული და არა ის, რომ სამინისტროს რომელიმე აპარატში დასაქმებულთა რაოდენობა გაიზარდა ან ასე ეს თემა იქნება, როდესაც სულ საუბრობთ ოპტიმიზაციაზე, სამინისტროების შემცირებაზე, ხარჯების შემცირებაზე და ასე შემდეგ, როცა იქმნება თუნდაც კანონის საფუძველზე სიპები და ნაწილდება იქ ადამიანების რაოდენობა იზრდება გამუდმებით და შესაბამისად შრომითი ანაზღაურებაც მეც უფრო მეტი მოდის, რამდენად ჩდება იმ პოლიტიკაში, სტატიასაც რომ გავცდეთ და ზოგადადაც ვისაუბროთ იმ ხარჯებზე, რასაც გვთავაზობდა წინა ხელისუფლება და რასაც უკვე არც ისე ახალი, მაგრამ ბოლომდე ხელისუფლება გვთავაზობს, რამდენად სწორია. მოდით მანამდე ვთქვათ, მთლიანად საჯარო სექტორი მოვიხილოთ.
საჯარო სექტორი არ მოიცავს მხოლოდ ნაერთ ბიუჯეტში კონსოლიდირებულ ოპერაციებს, ანუ საჯარო სექტორია მათ შორის სახელმწიფო საწარმოები, საქართველოს რკინიგზა, საქართველოს ფოსტა, გაზისა და ნავთობის კორპორაცია, სადაც ანუ ამრავი ადამიანია დასაქმებული, ელექტროსისტემა და ასე შემდეგ. თუ ჩვენ მთლიანად საქსტატის მიერ სამუშაო ძალის გამოკვლევის შედეგად მიღებულ დასაქმების მაჩვენებლებს ავიღებთ, ჩვენ შეგვიძლია სამწუხაროდ 2018 წლის სექტორების მიხედვით ჯერ არ არის გამოქვეყნებული, თუმცა 2017 წელს წინა წლებთან შედარებით ხედავდით, რომ დასაქმებულთა რაოდენობა იზრდებოდა. ჩვენ ამავდროულად ხედავთ, რომ სამინისტროს აპარატებში და ასე შემდეგ არ იზრდება დასაქმების მაჩვენებლები და მთლიანად თუ საჯარო სექტორის დასაქმების მაჩვენებელი იზრდება, ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ დასაქმებულთა რაოდენობა იზრდება ან ადგილობრივ თვითმმართველობებში, ან მათ მიერ დაფუძნებულ კერძო სამართლის იურიდიულ პირებში, ან სახელმწიფო საწარმოებში და სწორედ ამის ხარჯზე ხდება მთლიანად საჯარო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობის ზრდა. თუმცა ამავდროულად ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ასევე ვერ ვიტყვით, რომ მთლიანად საჯარო სექტორის ადმინისტრაციული ხარჯები მცირდება, იმიტომ რომ ჩვენთან სახელმწიფო ფინანსების სტატისტიკა სრულად არ მოიცავს საჯარო ფინანსებს და ის მოიცავს მხოლოდ სახელმწიფო ბიუჯეტს, ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტს, მხოლოდ ხარჯავ დაწესებულებებს და არა საბიუჯეტო ორგანიზაციებს. მაგალითად, არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის რეკომენდაცია ხელისუფლებისადმი მუდმივად ბოლო რეკომენდაცია იყო საერთაშორისო სავალუტო ფონდის, რომელიც მიგვითითებს, რომ ჩვენი საჯარო ფინანსების სტატისტიკის მიღმა რჩება ბევრი ისეთი ოპერაციები, რომელსაც საჯარო სექტორი ახორციელებს და ძირითადად მინიშნება არის ამ შემთხვევაში სიპები, მათ შორის გარკვეული კატეგორიის სიპები, აიპები და სახელმწიფო საწარმოები. ხო, მაგრამ ზოგიერთ სიპი თქოთ ამ შემთხვევაში ხო ბიუჯეტის თანხის ზოგიერთ სიპი არის შემოსავლიანი ასე. კი, თუმცა ის მიუხედავად იმისა, რომ მისი ფინანსური რესურსების გამტარი არ არის რომელიმე დონის ბიუჯეტი, ის რა თქმა უნდა სახელმწიფო საბიუჯეტო ორგანიზაციაა და შესაბამისად საჯარო ფინანსებს მართავს ის რა თქმა უნდა და არა კერძო ფინანსებს. კიდევ ერთი ნაწილი იყო სტატიაში იყო ეს ნაწილი ყოველ შემთხვევაში რომ ჯარის და პოლიციის ხარჯები შედის საქმის მომსახურებაში, ხო, თუ არ ვწდები ბიუჯეტის და ეს არ არის ასე ვთქვათ, მაინც და მაინც სწორი მიდგომა. ამაზეც იყო მე მგონი ერთი რაღაც რეკომენდაცია და ამაზე გვისაუბრია, რომ წინა გადაცემებში ხო, ეს უნდა გამოიყოს რატომ მნიშვნელოვანია ის კომპონენტი, რომ საქონელი და მომსახურება ჩვენი შეფასებით, ანუ სრულად არ მოიცავს ადმინისტრაციულ ხარჯებს, იმიტომ რომ იქ შედის საზოგადოებრივი წესრიგის, ანუ პოლიციისა და თავდაცვის უნარიანობის, ანუ თავდაცვის ხარჯები, გარკვეული ტიპის ხარჯები, რომელიც მიგვაჩნია, რომ ნამდვილად არაა ადმინისტრაციული ხარჯი, თუმცა ამის გამოყოფას ჩვენ იმიტომ ვერ ვახერხებთ, რომ მაგალითად ფინანსთა სამინისტრო არ გვაწვდის ინფორმაციას არაერთი მცდელობისა, არ გვაწვდის ინფორმაციას იმის შესახებ, რომ აი საქონელი და მომსახურებების მუხლი უფრო ჩაშლილი, უფრო დაბალი თანრიგებით მოგვაწოდოს და ჩვენც ობიექტურად ამ თავდაცვისა და საზოგადოებრივი წესრიგის ხარჯების ნაწილი გამოვყოთ და ამის მიხედვით დავითვალოთ რეალურად ეს ხარჯები, ანუ მათ შორის ხშირად ძალიან ადრე თქვენთან ეთერში ფინანსთა მინისტრის მოადგილესაც გააჩნდა იგივე პრეტენზია ჩვენს მიმართ, თუმცა ჩვენს გაგვაჩნია მათი უწყების მიმართ ის პრეტენზია, რომ ყოველი ესეთი მსგავსი განცხადების გადამოწმებისას განცხადებით მივმართავთ, ეგ ინფორმაცია საჯაროა რა თქმა უნდა და ფინანსთა სამინისტრო სამწუხაროდ არ გვაწვდის და ჩვენც იძულებული ვართ, რომ ესეთი აგრეგირებული მაჩვენებლით დავითვალოთ ხოლმე. თუმცა არც თუ ისე დიდი კომპონენტი გააჩნია თუ მთლიანად თავდაცვის ხარჯებს გადავხედავთ ან ასე შემდეგ, ანუ ზრდის თვალსაზრისით. თუმცა თუ გავთვალისწინებთ 7 წელი არის ახლა აქ სხვაობა, იყო რაღაცა პერიოდები, როცა ხელფასების ზრდასთან მქონდა საქმე და შეიძლება რომ ეს კიდევ ანუ ცალკე გამოთხოვის გარეშე ვერაფრით ვერ განსაზღვრავთ, რა წილი შეიძლება იკავოს ამ ხარჯებში თლიან თანხას აკეთებს. ზოგადად რამდენად სწორად გვაქვს ადმინისტრაციული ხარჯების
თანხები რაც არის გამოყოფილი თუნდაც მშპ-სთან მიმართებით, რამდენად მცირეა ან დიდია ან საშუალოდ ჯდება თუ არა თქვათ რაღაცა ჩვენი ეკონომიკის განვითარების პროცენტულ განაწილებაში ნაწილი უჭირავს, მოკლედ აქ ჭირდება თუ არა ამხელა აპარატი. ზოგადად ჩვენ მთლიანად თუ ავიღებთ ეს მიმდინარე ხარჯებს ან სახელმწიფო ზომას თუ რაღაც განვითარებული ეკონომიკის ქვეყნებთან შედარებით, მაგალითად OECD-ის ქვეყნების საშუალოსთან მიმართებაში ან რეგიონში გაგვაჩნია საკმაოდ დაბალი, თუმცა ეს ვერ იქნება იმისთვის კარგი ინდიკატორი ვთქვათ, ადმინისტრაციული ხარჯები მაღალია ან საჯარო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა მაღალია, დაბალი ამისთვის საინტერესოა ვნახოთ შემდეგი რაღაცა, რომ ჩვენთან საჯარო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა, ანუ მთლიანი დასაქმების 16.7%-ია და მაშინ როცა მთლიანად მთავრობის ზომა არის მთავრობის მთლიანი ხარჯები მუშპ-სთან მიმართებაში არის 29%. თუ ზუსტად მახსოვს, მაგალითად არიან პორტუგალია მიმდინარე ხარჯებში მთლიანად მთავრობის ხარჯები არის მუშპ-ს 29%. თუ ზუსტად მახსოვს, პორტუგალია ევროპის ქვეყნებიდან, პორტუგალია, ესტონეთი, ლიტვა, ლატვია, იქ რა თქმა უნდა მთავრობის ზომა უფრო მაღალია, მაგრამ ამ მთავრობის ზომაში იგულისხმება მთავრობის გადასახდელები, ანუ რაღაც სამთავრობო პროგრამები. ამ სამთავრობო პროგრამების განხორციელებაში უფრო ნაკლები ადამიანური რესურსია გამოყენებული, ვიდრე საქართველოში. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ელექტრონული მთავრობა და მსგავსი ელექტრონული, ანუ მთავრობის მიერ მიწოდებული სერვისების გაციფრულება და ასე შემდეგ ამ ქვეყნებში უფრო მაღალია და შესაბამისად ეს იწვევს უფრო ნაკლებ ადმინისტრაციულ ხარჯებს და შესაბამისად სერვისის ზრდას და სერვისადმი ყველასთვის თანაბრად ხელმისაწვდომობას უფრო აუმჯობესებს, ვიდრე ის შემთხვევები, როდესაც ჩვენ დავუშვათ მაგალითად ამაზე ლაპარაკი ვინმე სახლში გაშვებაზე, სამინისტრო შემცირებაზე ან სიბზე, მაშინვე ხდება ხოლმე რაღაცა ერთგვარი აჟიოტაჟი საზოგადოებაში. დასაქმების წილში საკმაოდ მნიშვნელოვანი პროცენტი უკავია საკმაოდ მაღალი არის საქართველოში საჯარო სექტორში. და ფარდობითად ვთქვათ, ერთი საჯარო მოხელე რამდენ მოქალაქეს ემსახურება, ესეც იზომება ხოლმე, ასე ვთქვათ, საჯარო მოხელეები და არ მახსოვს. ხო, არა, ზუსტად ციფრი არც მე არ მახსოვს, ხა თქვენ ესტონეთი მოიყვანეთ მაგათ პორტუგალია, ის ქვეყნები ბევრი რამით გვიჭრებენ კიდე. კი, რა თქმა უნდა, გვიჭრებენ, მაგრამ ჩვენს შესაბამისად, ანუ ჩვენ ახალი რაღაცის შექმნა არ გვიწევს, ანუ ჩვენ შეგვიძლია სხვა ქვეყანაში უკვე პრაქტიკაში, ანუ კარგი პრაქტიკა გამოვიყოთ თუნდაც იმ 엘ექტრონული მთავრობის თვალსაზრისით და დავნერგოთ და ეს ბევრად უფრო ხარისხსაც გააუმჯობესებს და ასე შემდეგ. ჩვენთან საჯარო ადმინისტრაციებში დავუშვათ ხდება, რომ რაღაც კანცელარიაში არიან ძალიან ბევრი ადამიანები, ანუ განცხადებას დღესაც ხელითაც ვარეგისტრირებ და ამისთვის ძალიან ბევრ რესურსს შეიძლება ვხარჯავდეს თუ ჭავდე. მადლობა დიდი ეგნატე სტუმრობისთვის. დარწმუნებული ვარ სხვა დროსაც ბევრი საინტერესო თემით გავაგრძელებთ საუბარს. ფაქტჩეკის ანალიზი ყოველთვის საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი განცხადებები ვინც იყვნენ, ასევე მინდა რომ აღვნიშნო მთავარი გმირები გიორგი ვოლსკი და ნიკა მელიამ სამწუხაროდ უარი განაცხადეს დღევანდელ სტუმრობაზე, თუმცა იმეც ვიქონიათ სხვა დროს რესპონდენტებთან ერთად უფრო საინტერესო. სწორი განცხადება იყო და რატო განაცხადა? ვოლსკი დაკავებული იყო და ნიკა მელია სამწუხაროდ არა, იმედია სხვა დროს მოგცემაში ეძებება, რომ უკვე რესპონდენტებთან ერთად გავშალოთ თემა და ვიდრე ახლა სარეკლამო პაუზაზე გავაგრძელებთ გავაცილებ, თუნდაც მოგეყვათ ესტონეთის იუსტიციის სამინისტროს მაგალითი, როცა რობოტი მოსამართლეების შექმნის ინიციატივით გამოვიდნენ და უფრო მეტიც დავალება ამის შესახებ შესაბამის მოწყობილება უკვე მიიღეს. ამ ინიციატივის ამოქმედების შემდეგ წვრილმანი დავების გადაწყვეტას რობოტი მოსამართლეები თავის თავზე აიღებენ. მე მგონი გადატვირთული სასამართლო სისტემის ფონზე განსაკუთრებით საინტერესო უნდა იყოს ეს მაგალითი საქართველოში, ანუ კაჩუხაძის სიუჟეტი ვნახოთ. ეს ესტონეთის დედაქალაქი ტალინია, რომელმაც თანამედროვე ტექნოლოგიებს ფეხი უკვე მრავალი წელი აუწყო. ამბობენ, რომ ესტონეთმა ციფრული რევოლუციის მოხდენაც კი შეძლო. ქვეყანაში განვითარებულმა ტექნოლოგიურმა ცვლილებებმა ესტონეთს გარკვეული თანხების ეკონომიაც მისცა.
ამჯერად ესტონეთის იუსტიციის სამინისტრო რობოტი მოსამართლეების შექმნაზე მუშაობს, რომლებიც წვრილმანი დავების გადაწყვეტის მიმართულებით იმუშავებენ, გაანალიზებენ და დაამუშავებენ ყველა საჭირო ინფორმაციას, რომელიც საბოლოო დასკვნის გაკეთებისთვის იქნება საჭირო. ეს ფაქტი სასამართლო სისტემაში ხელოვნური ინტელექტის გამოყენების პირველი შემთხვევა ნამდვილად არ არის. ნიუ-იორკსა და ლონდონში რობოტმა ადვოკატმა 160,000-ზე მეტი ჯარიმის გასაჩივრება მოახერხა. ამასთან რობოტმა ეს საქმეები მოიგო კიდეც, რის შედეგადაც მილიონობით ამერიკული დოლარის დაზოგვა მოხდა. ესტონეთი ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით დიდ ნაბიჯებს უკვე წლებია დგამს. შესაბამისად, ამ მიმართულებით ბალტიისპირა სახელმწიფოში მრავალი მაგალითი გვხვდება. ერთ-ერთი ასეთია ალგორითმის საშუალებით შექმნილი თანამგზავრული ფოტოები, რომელიც საშუალებას იძლევა გაკონტროლდეს თავიანთ მოვალეობებს, რამდენად სამართლიანად და დარღვევების გარეშე ასრულებენ სუბსიდირებული ფერმები. ესტონეთის ციფრული გარდაქმნების ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითია X-Road-ის პლატფორმის შექმნა, რომლის საშუალებითაც მთავრობა მოქალაქეებს უკავშირდება. მისი გამოყენებით მოქალაქეებს ისეთი მომსახურების მიღება შეუძლიათ, როგორებიცაა ჯანდაცვა, საბანკო ოპერაციების შესრულება და გადასახადების გადახდა. საგანგებოდ შექმნილი ქსელი მთელ ქვეყანას აკავშირებს. დღეს ესტონელებისთვის სახრიდან გაუსვლელად ბიუროკრატიის გვერდის ავლით დაახლოებით 1500 მომსახურებაა ხელმისაწვდომით, რომლებიც ბლოკჩეინის ტექნოლოგიით არის დაცული. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დარღვია თუ არა საქართველოს პოსტამ კანონი და მისმა ხელმძღვანელმა ამ კითხვაზე პასუხის მიღებას შევეცდებით საქმიანის ბოლო ბლოკში და სტუმრად სტუდიაში ლევან ჩიკვაიძე საქართველოს პოსტის ხელმძღვანელი შემოგვიერთდა. კითხვა, რომელიც თავში დაისვა აუდიტის სამსახურის ანგარიშმა გააჩინა, რომლის მიხედვითაც საქართველოს პოსტის დირექტორმა საქართველოს ლატარის კომპანიასთან გაფორმებული შეთანხმებით საქართველოს სამოქალაქო კოდექსი დაარღვია, რომლითაც წარმომადგენელს არ შეუძლია წარმოდგენილი პირის სახელით საკუთარ თავთან, როგორც მესამე პირის წარმომადგენელმა დადოს აუდიტის სამსახური წერს, რომ ლატარის კომპანიასთან დაკავშირებულ ორ შემთხვევაში ქონების გადაცემა დროებით სარგებლობაში და ქონების გადაცემა დავალიანების სანაცვლოდ დარღვეულია საქართველოს სამოქალაქო კოდექსის მოთხოვნა საკუთარ თავთან გარიგების დადების დაუშვებლობის შესახებ. კერძოდ ხელშეკრულებებს როგორც პოსტის, ისე ლატარის კომპანიის მხრიდან ხელს აწევს ერთი და იგივე პირი, რომელიც ერთდროულად არის ორივე კომპანიის გენერალური დირექტორი. მსგავსი გარიგების დადებისას შესაძლოა არსებობდეს ინტერესთა კონფლიქტი პირისთვის, რომელიც ორი სხვადასხვა მხარისთვის დებს ერთ გარიგებას, რთული გადასაწყვეტია, რომელს წარმომადგენელ მხარეს შეუქმნა საუკეთესო პირობები. ერთისთვის უპირატესობის მინიჭება ავტომატურად მოქმედებს მეორე მხარის საწინააღმდეგოდ. ამ შემთხვევაში ლატარის კომპანიისთვის დავალიანების სანაცვლოდ ქონების გადაცემასთან დაკავშირებულ საკითხში ერთ მხარეს წარმოადგენს 100%-ით სახელმწიფო, ხოლო მეორე მხარეს 70%-ით სახელმწიფო და 30%-ით კერძო საკუთრებაში არსებული კომპანია, რომელიც საკუთარი ეკონომიკური მიზნებიდან გამომდინარე მოქმედებს. უშინა ამ ანგარიში საპასუხო
დაწერილი კომპანიამ ოფიციალურად გაავრცელა, თუმცა უმჯობესია პირადად ლევან ჩიკოიძისგან მოვისმინოთ განმარტებები, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა. საქართველოს ფოსტის ხელმძღვანელია საქმიანი დილის ბოლოკის სტუმარი. მოგესალმებით, ბატონ ლევან. მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში, სანამ დავიწყებდეთ ბატონო საუბარს, რამდენიმე დღის წინ ამ თემაზე გქონდა საქმის კურსში ჩვენ საშუალება ჩვენს მაყურებელს რომ გქონდათ თქვენ ჩართვა. დასაწყისში თქვენ უკმაყოფილო იყავით, რომ ტევ პირველმა მოამზადა სიუჟეტი, რომელიც იყო მიკერძებული. მე მაშინ არ ვიყავი საქმის კურსში, ნუ BMG-ს ეს სიუჟეტი არ მომზადებია. მე მაშინ გითხრათ, რომ ტევ პირველიც ობიექტურობას ყოველთვის ინარჩუნებდა, მაგრამ ტევ პირველს პოსტაზე არ მომზადებია სიუჟეტი, როგორც აღმოჩნდა საზოგადოებრივი მაუწყებელი იყო სიუჟეტის ავტორი და თქვენც ასე ვთქვათ, არასწორად შეიტანეთ ეჭვი ტელევიზიის ობიექტურობაში. მადლობა ამ განმარტებისთვის, თუმცა მე ტევ პირველზე მაქვს ეს სიუჟეტი ნანახი, ხო ამ თემაზე ვლაპარაკობთ? პირველზე მაქვს ეს სიუჟეტი. არა, პირველი არ იყო, საზოგადოებრივი მაუწყებელი იყო სიუჟეტის ავტორი. მე გადავამოწმე თემასთან დაკავშირებით გავერკვათ მაშინ და ამ თემას აუცილებლად გავშლით. თქვენ ეთანხმებით თუ არა აუდიტის, მათ შორის საზოგადოებრივი მაუწყებელიც დაეყრდნო აუდიტის სამსახურის ანგარიშს. ყველა მედია საშუალება რომც ყოფილიყო. მოდით მივიდეთ მაშინ სათავემდე. აუდიტის სამსახურის იმ ამონარიც, რომელიც ბექამ წაიკითხა, თქვენ განცხადებაში გუშინ რომელიც გავახსენებთ, აღნიშნავთ, რომ სიმართლეს არ შეესაბამება. რა ნაწილში არ ეთანხმებით აუდიტის სამსახურს? სიმართლეს არ შეესაბამება. მივყვებით თანმიმდევრულად, პირველ რიგში კიდევ ერთხელ მადლობას გადავუხდი თქვენი სახით. თქვენ ბრძანდებითი ჟურნალისტები და ახლა ამ ტელევიზიაში მე ბევრი შეხვდა ჟურნალისტი, რომელიც ფოსტის განვითარების პროცესს მიყვება დასაწყისიდან ფაქტიურად ერთად გავიზარდეთ. თქვენ ხართ ის ადამიანები, ვინც ამ სერვისების მიღებით დაინტერესებულ მაყურებელს აწვდის ყოველთვის სწორ ინფორმაციას. ამიტომ ბექა თუ კი რაღაც ჩემი თქვენი ტელევიზიის მიმართ გაკეთებული ეს არ იყო განცხადება, ეს პირად საუბარში იყო. მახსოვს რომ მე თქვენ ტელევიზიის საშუალებით ვნახე ეს სიუჟეტი, ვუბრუნდები თემას, მანამდე მინდა ერთი ინფორმაციის სახით გითხრათ, რომ ძალიან მინდოდა მე გუშინ ამისთვის მეტი დრო დამეთვალა, მაგრამ სწორედ აი ამ უსაფუძვლო ბრალდებების გამო ამ ინფორმაციის მოგერიებას მოუნდი დიდხანს. გუშინ შვეიცარიაში საქართველოს ფოსტა PricewaterhouseCoopers's შეფასებით ოქროს ჯილდო მიიღო სწრაფი გზავნილის. ძალიან დიდი მადლობა და ულოცავ ყველა ფოსტის თანამშრომელს მათი დამსახურება ამ დონეზე, ამ ხარისხის ჯილდოს მიღება ისეთ პრესტიჟულ ადგილას, როგორც ცენტრია საფოსტო დარგის შვეიცარია და ქალაქი ბერნი. გადავალ თემაზე და დავიწყებ იმით, რომ არავის არ მივცემ საშუალებას დისკრედიტაციის იმ კომპანიის, რომელსაც საქართველოს ფოსტა ქვია, მისი თანამშრომლების და პირადად ჩემი ამ კომპანიის დღის მდგომარეობით ხელმძღვანელის და ასეთი დისკრედიტაციის მცდელობები მე ძალიან ხშირად მახსოვს და განსაკუთრებით მაშინ, როცა ფოსტა განსაკუთრებულ წარმატებას მიაღწევს რამე მიმართულებით ან რაღაცა მიმართულებით განვითარება იმ დონეზე მივა, რომ შეუქცევადია და ვერც ერთხელ ასეთმა ბრალდებებმა დისკრედიტაციაში და თან თქვენ ხა საუბრობთ სისტემური სახე აქვს. ერთი კვირის განმავლობაში ვისმე ყველა ტელევიზიის საშუალებით, რომ აქ დაირღვა საქართველოს ფოსტის დირექტორმა კანონდარღვევით გააკეთა გარკვეული მოქმედებები და სახელდება საკმაოდ მაღალი ოდენობის თანხა. დღეს თქვენს განცხადებაში აბსოლუტურად სწორად იყო განმარტებული და მივთითეთ, რომ ეს იყო სამოქალაქო კოდექსი და შეიძლება იყოს სამოქალაქო დავა და არა კანონდარღვევა, რომელიც დაკავშირებულია საბიუჯეტო ან კიდე სხვაგვარ თანხებთან. მეტი ინფორმაციისთვის, მეტი სიცხადის მოფენისთვის ამ თემისთვის გუშინ გაკეთდა საქართველოს ფოსტისა და დამფუძნებლის ხონების ეროვნული სააგენტოს მიერ განცხადება, რომ ეს მოქმედება შეთანხმებული იყო დამფუძნებელთან და ორივე კომპანიის ინტერესი იქნა დაცული და კანონის ფარგლების გარეთ არ გასულა არც ერთი მაყურებელი რომ იყოს სწორად ინფორმირებული, ვთქვათ, რა მოქმედებაზეა საუბარი და რა რეალობის წინაშე იდგა საქართველოს ფოსტა, თქვენი წარმომადგენლობით, ლატარიის კომპანია, რომელშიც ასევე წილს ფლობს სახელმწიფო და რეალურად რაზე შედგა მაშინ დოკუმენტი, რომელზეც საჭიროება იდგა ორი ხელმოწერის. ეს გახლავთ სამოქალაქო ურთიერთობა
თუ მიაქციეთ ყურადღება დასაწყისი იღებს 2011-2012 წლებში აუდიტის დასკვნაშიც ამ დროს მე არ გახდით მე დიახ მიუხედავად ამ ორი ერთი და იგივე ხელმძღვანელის ხელმოწერისა მე ვფიქრობ რომ პოზიტივი მოუტანა იმ შედეგმა რაც ამ კონტრაქტის გაფორმებით დადგა საქართველოს ფოსტისთვის და ვერანაირად სხვაგვარად ვერ განვიხილავ და თუნდაც იმ პერიოდში სამოქალაქო კოდექსის ეს მოთხოვნა დარღვეული იყოს ეს არ არის მხოლოდ სამოქალაქო დავის ნაწილია და ეს არ არის არც სისხლის სამართლის დანაშაული და მთავარია რომ შედეგი შევისწავლოთ და შედეგი კომპანიისთვის პოზიტივი იყო ამ ხელშეკრულებიდან მიღებული რაც შეეხება შემდგომ პერიოდს ეს უკვე ჩემი ხელმძღვანელობის პერიოდია მე გავასაჩივრე სადაო ნაწილი სასამართლოში აი სასამართლო პროცესის შედეგად დადგა ის შედეგი რომელიც შედეგით საბოლოოდ სახელმწიფო თანხის და სახელმწიფო ქონების ერთმანეთში გაცვლას ეხება და ეს მოქმედება შეთანხმებული იყო რა თქმა უნდა დამფუძნებელთან და არც ქონება და არც თანხა არ გასულა სახელმწიფო საკუთრებიდან გარეთ ანუ შედეგი რაც უნდა დამდგარიყო და იმ პერიოდისთვის ორივე კომპანიისთვის რაც სასარგებლო იყო ის შედეგი დადგა ამ გარიგების შედეგად აუდიტი ამბობს რომ ბუნდოვანია დადგა თუ არა ეს შედეგი სწორედ ეს არის ეხლა აუდიტის შეფასებასთან დაკავშირებით მე დარწმუნებული ვარ და ასე უნდა ხდებოდეს სახელმწიფო აუდიტი რომელიც მაღალი ლეგიტიმაციის ხარისხი აქვს და მაღალი ნდობის ხარისხი აქვს დანარჩენი როგორც საზოგადოებისთვის ისევე სახელმწიფო ორგანიზაციებისთვის არ უნდა დაეტოვა ასეთი ბუნდოვანება თავის ჩანაწერში. მან დატოვა ჩანაწერი თითქოს დირექტორის მოქმედება. იყო თუ არა, არ ირკვეოდა, იყო თუ არა შეთანხმებული დამფუძნებელთან, ანუ სახელმწიფოსთან. შეთანხმების ფორმა გახლავთ დოკუმენტალური, წერილობითი რა თქმა უნდა, არსებობს აუდიტმა ნახა მიმართვა ჩემი, აღწერა ოპერაციის თანხმობის მისაღებად და ნახა მათ მიერ მოწერილი პასუხიც. თუ კი მათ პასუხში რამე გაურკვეველი ნახა და აქ არ შეიძლება იყოს გაურკვეველი ან თანხმობა ან უარია. თუ კი მისთვის ეს გაურკვეველი დარჩა გაცნობის შემდეგ მე მგონი ძალიან მარტივია რომ მიმართო ამ ორგანიზაციას რომ თქვენი ბუნდოვანება ეს ბუნდოვანება აუდიტორის ბუნდოვანება საბოლოოდ დასკვნაში არ დარჩეს ბუნდოვან ნაწილად შეიძლებოდა მარტივად თუნდაც სატელეფონო ზარით ან წერილობითი მიმართვით რომ აქ ჩანაწერი არის თანხმობა თუ ჩანაწერი არის უარი მიიღებდა იმ პასუხს რომელზე პასუხის გაცემაც მოგვიწია გუშინ და რომელიც იყო დაგვიანებული ერთი კვირით და სწორედ ამას ვამბობ რომ ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა კომპანიის დისკრედიტაცია. არა, მოდი ესე ვიტყვი მაშინ, იმიტომ რომ მაშინ რაღაცას ვერ ვიგებ. აუდიტის სამსახურის დასკვნა მედია საშუალებებმა დაატირაჟირეს, რასაც თქვენ დისკრედიტაციად მიიჩნევს და თან ამბობთ რომ ეს ხდება ყოველ ჯერზე, როდესაც ფოსტა რაღაც წარმატებას აღწევს. ერთის მხრივ აუდიტის სამსახურის მხრიდან შეცდომად მიიჩნევთ, გადაცდომად არაკვალიფიცირებად შესრულებულ სამუშაოს თუ რაღაცა მიზანმიმართულ ქმედებას. ჯერ ეს მაინტერესებს თქვენი მხრიდან, როდესაც არ იყო გამოთხოვილი დაზუსტებისათვის ინფორმაცია და მეორე მხრივ, რას გულისხმობთ, როდესაც დისკრედიტაციის კამპანიაზე საუბრობთ, ყოველ ჯერზე წარმატების პარალელურად ასეთი ინფორმაციის გავრცელებას. დისკრედიტაციის კამპანიაში გულისხმობთ მაგალითისთვის მოგიყვანთ რუსთავიორის სიუჟეტს, რომელიც იმდენი თემა მიაბა საწარმო პროცესი, ავტომანქანების წარმოება, შესყიდვა და ბოლოს გლობალური დათბობის შედეგებიც მგონი საქართველოს ფოსტას დააბრალა. ნუ ასე ხდება მუდმივად და თემას დაამატა იმდენი საკითხი, რომელიც აბსოლუტურად საქართველოს ფოსტასთან კავშირში არ იყო. თუ კი რამე აუდიტის დასკვნას რომელიმე ორგანიზაციისთვის როდესმე დაუწერია უარყოფითი ის მომართა ვექტორები ყველა საქართველოს ფოსტისკენ და აი ამას ვეძახი იმ დისკრედიტაციას და ძალიან ბევრი ამის მსურველი და ვიმეორებ რომ ყოველთვის როცა ფოსტა სადღაც წარმატებას აღწევს სხვადასხვა მიზნებისგან გამომდინარე და ეს არის ბიზნეს ნაწილი რომელიც რა თქმა უნდა არსებობს კონკურენციაში სხვა კომპანიები ვისაც სხვა ინტერესი აქვს და იყენებენ ამ სიტუაციას ფოსტის კონკურენტები მიგეთქვით არ ვამბობ არ ვასახელებ ვერ ვასახელებ არა მაქვს დღეს ჩამოყალიბებული შეხედულება ვის შეიძლებოდა რომ ვის
ინტერესში შეიძლებოდა ეს ყოფილიყო, მაგრამ ფაქტია ის, რომ მივიღეთ აი ამ გაურკვეველი ჩანაწერის გამო, რომელიც შეიძლებოდა მარტივად ერთ დღეში, არც კი რამოდენიმე საათში გარკვეულიყო, უბრალოდ შეკითხვით, რომ აქ რაც წერია, ამ ფურცელზე რაღაც წერია, ხო? ამას რას უკავშირებთ? ანუ ეს არის აუდიტის უგუნისმულობა. მე ამას უკავშირებ, არ მინდა ვინმეს შეურაცხყოფა, ნამდვილად პროფესიონალიზმით გამოირჩეოდნენ ის ადამიანები, ვინც ამ აუდიტს ატარებდნენ, მაღალი იყო მათი კვალიფიკაციაც აშკარად, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალ დონეზე შეისწავლეს და სწორად შეაფასეს ის პროცესები, რაც მიმდინარეობდა და მე ვფიქრობ, რომ აი ამ ჩანაწერის გარდა მართლა საუკეთესო დასკვნაა, იმიტომ რომ ამ ხელა კომპანიაში ძალიან ბევრი პროცესი მიმდინარეობს, ამის შესწავლასაც გააზრება, გაანალიზება და კანონმდებლობასთან შესაბამისობა ჭირდება. კარგად იმუშავეს ამ ადამიანებმა, არ ვიცი, ნაკლები დროის გამო ალბათ, რადგან არ არის პროცესი დასრულებული, მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო აუდიტის დასკვნაში ასეთი ჩანაწერი მართეთ აუდიტის სამსახურს, რომ ეს ჩანაწერი გასწორდეს, იმიტომ რომ ეს დოკუმენტი რჩება დოკუმენტად, რომელიც თქვა ნებისმიერ დროს შეიძლება რომ მოძიებადი იყოს და აუდიტის სამსახურს აქვს პრაქტიკა, რომ იქ შემთხვევებში თქვა რაღაცა თემთან დაკავშირებით შეიძლება განაახლოს, ხო, ანგარიში. მე ვფიქრობ, რომ დასრულდა ამ თემის განხილვა, რადგან გუშინ გაკეთდა ამაზე განმარტება კომპანიის და დამფუძნებლის მხრიდან, რომ ეს მოქმედება შეთანხმებულიყო, ანუ რაც ეწერა თანხმობის ფურცელზე, ის ნიშნავდა თანხმობას და არა უარს. დასრულდა მე ვფიქრობ, ამაზე დამატებითი კითხვები აღარ უნდა დაისვას. ძირითადი მოტივი იმისა დასკვნის პოზიტივი და უარყოფითი მხარეების იყო იქ ის ბუნდოვანება, რომელიც სახელმწიფო მიიღო თუ არა სარგებელი და რამე იყო თუ არა თქვა სხვა მხრივ თემა უფრო ღრმად კიდევ იყო საუბარი, ბევრი დეტალი იყო თქვა აუდიტის დასკვნაში, მაგრამ რამდენიმე იყო, მათ შორის იყო შესყიდვების ნაწილზე, რომელიც აუდიტი წერს, რომ 76-ჯერ თუ არ ვთქვი შეიცვალა შესყიდვის გეგმა წლის განმავლობაში და უკეთ უნდა დაგეგმოს პოსტამ. კი ბატონო, მაგაზე შეიძლება ვიმსჯელოთ, უკეთესად უნდა დაგეგმოთ, ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ უკეთესად დავგეგმოთ, მაგრამ აი თქვენ წინა სტუმართანაც ვისმენთ, იმ სტუდიაში გახდით და მოვისმენთ, თქვენც გერევა აგერიათ იქ კანონმდებლობა, რომელიც ეხება საჯარო მოსამსახურეებს, საჯარო სამსახურებს და იმ კომპანიებს სიპების და შეპსების სახით, რომელიც სახელმწიფო საკუთრებაშია და ბექა თქვენ დაუსვით კითხვა, რომ ხომ არის ისეთი შეპსები, რომელიც არ ფინანსდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან და მათზე ერთგვაროვანი კანონმდებლობა ვრცელდება. ეს ჩემი აზრით არ არის სწორი. საქართველოს ფოსტა, ოღონდ ეს ზოგადი უფრო გლობალური თემაა. საქართველოს ფოსტა არის კერძო სამართლის იურიდიული პირი და აბსოლუტურად დამოუკიდებლად კონკურენტულ გარემოში ასრულებს სახელმწიფო სერვისებს, რომელსაც ცალკე დაფინანსება ჭირდება, არიღებს არანაირ სუბსიდიას სახელმწიფოსგან, მაგრამ ის რეგულაცია თუნდაც შესყიდვებთან დაკავშირებით მოქმედებს. არ უნდა მოქმედებდეს შესყიდვების შესახებ კანონმდებლობა ასეთ ორგანიზაციაზე ხელის შეშლისმეც არაფერს არ აკეთებს ბიზნესის მიმართულებით. ეხლა რაც შეეხება ცვლილებას, ძალიან მარტივია, როდესაც სახელმწიფო ბიუჯეტი გაქვს დაგეგმილი პირობითად 100 ლარი და ამას გაანაწილებს წლის განმავლობაში და არ უნდა შეცვალო ეს გეგმა და ცუდად დაგეგმოთ თუ არა შეცვლი. ბატონო, შეიძლება შეცვალო, მაგრამ დიდი ხშირად ცვლილება ალბათ ცუდი დაგეგმის მაჩვენებელია, მაგრამ ამას ვერ გავავრცელებთ საქართველოს ფოსტაზე, რადგან ჩვენს მიერ დაგეგმილი შემოსავლები იმ სიტუაციაში, როდესაც მზარდია ჩვენი პროდუქტის მოხმარება და არ ველოდებოდით ასეთ სწრაფ გზას, ეს იწვევს უნივერსალური სავალდებულო ნაწილის მინუსიანი ბიზნესის დაფინანსების მინუსის გაზდას. ანუ დაგეგმილი წლიური ბიუჯეტიდან შეიძლება ის სწორედ ამ სახელმწიფო სერვისების დასაფინანსებლად მოგიწიოს იმდენი თანხის განხარჯვა, რომ ვერავითვისო ის რაც დაგეგმილი მქონდა სხვა მიმართულებით გავუშვა. ამიტომ ცვლილებას იწვევს ეს 76% იყო, მე მგონი 76.8 იყო. იგივე სახელმწიფო შეზღუდვა ჩვენთვის არის ძალიან დიდი პრობლემა ავტომობილის შეზღუდვა, იმიტომ რომ ვრცელდება იგივე კანონმდებლობა, რაც საჯარო უწყებებისთვის. აი ეს ავტომობილი, ჩვენ ავტომობილი გვჭირდება, რაღაცით უნდა გადაადგილდე.
ან აკლები უნდა ყავდეს, ან ავტომობილი უნდა ყავდეს, რომ ერთერინდა კი თუ მე არ მომცემ იმის საშუალებას და ასეთი ძალიან ხშირია რომ ვერ ვიძენ ავტომობილს, მაშინ რა თქმა უნდა გეგმას მოყვება ცვლილება. ანუ არ არის მაშინ თქვენ მუშაობთ. ეს საკანონმდებლო დონეზეა დასარეგულირებელი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ასეთი ორგანიზაცია უნდა იყოს კერძო სამართლის იურიდიული პირი ქვია დღეს, თუმცა მაინც აქვს ძალიან დიდი ბოჭვა სახელმწიფოსგან. ან უნდა იყოს სახელმწიფოს ამ რეგულაციებისგან განთავისუფლებული და იყოს საკუთრებაში, ან უნდა იყოს პრივატიზებული და კერძო უნდა ასრულებდეს ამ საქმიანობას. სხვა შემთხვევაში მსგავსი წლის განმავლობაში დაგეგმილი გეგმის შეცვლა აუცილებლად ეს არ არის კანონდარღვევა, ვიმეორებ, ანა რომელიც ერთი კვირის განმავლობაში საქართველოს პოსტის მიმართ ისმის, რომ თითქოს არ უნდა ამ თემაზე შევთანხმდით, რომ ეს კითხვა უკვე პასუხგაცემული არის და ყველა ნაწილში ამოწურული არის ამ მიმართულებით, ნამდვილად კითხვის ნიშნები, რომელიც კი არსებობდა. აი რაც შეეხება ბიუჯეტის გადაგეგმას, გისურვებთ ისეთ ზრდას, რომ ეს გადაგეგმა უკავშირდებოდა სწორედ ამ ნაწილში, თუნდაც ხშირად გადაგეგმის ნაწილს და მე წარმატებას გისურვებთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ იმ წარმატებას, რომელთან დაკავშირებით გადაცემის თავში ვისაუბრეთ. ლევან ჩიკვაიძეს საქართველოს პოსტის ხელმძღვანელს მასპინძლობდით საქმიანი დილის სტუდიაში. მასთან ერთად ვასრულებთ დღევანდელ ეთერს. ორშაბათამდე გემშვიდობებით, ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და დღის განმავლობაში საქმის კურსის ეთერებისთვის ყურების პირობას გიტოვებთ ბექა ბაციკაძესთან ერთად.